საღამოშიდობის დღის მთავარი თემებითა და სტუმრებით ზუსტად 21 საათზე პირდაპირ ეთერშია პოლიტიკური ტოკ-შოუ პირველი სტუდია, მე ეკა მიშველაძე ვარ. ნებათაღელვა ჰესების გარშემო, მესტიისა და ყაზბეგის მოსახლეობის აქციები და პროტესტი, რას პასუხობს მთავრობა ადგილობრივებს და შეფასებულია თუ არა ბოლომდე ყველა მოსალოდნელი რისკი, როგორია ხუდონის პროექტის ენერგოეკონომიკური, ფინანსური, ეკოლოგიური, სოციალური და პოლიტიკური ეფექტი და რა საფრთხეებზე საუბრობენ ჰესის მშენებლობის მოწინააღმდეგეები. დაგველოდეთ რამდენიმე წამში. ჩვენ შეკითხვებს გარემოს დაცვის მინისტრი ხათუნა გოგალაძე უპასუხებს, გადაცემის დასკვნით ნაწილში კი დისკუსია სპეციალისტებს შორის პირველ სტუდიაში. აქციები და პროტესტი ხუდონ ჰესის წინააღმდეგ. რას მიიღებს და რას დაკარგავს ამ პროექტით საქართველო? რა საფრთხეების წინაშე დგება სვანეთი და რა ეკოლოგიური ზიანი შეიძლება მიადგეს რეგიონს? როგორია გარემოს დაცვის სამინისტროს პოზიცია? უცხების პირველი პირი, გარემოს დაცვის მინისტრი ხათუნა გოგალაძე პირველ სტუდიაში. ჩვენ მივაწოდეთ ასი შენიშნა, დოკუმენტი უნდა გადამუშავდეს. ჩვენ გარემოს დაცვის ფუძიდან შეხედავთ, იყო მთელი რიგი ინფორმაცია, რომელიც არ იყო, უნდა ყოფილიყო და არ იყო დოკუმენტში წარმოდგენილი, უნდა მოხდეს ამ დოკუმენტის გადამუშავება და მოადგენენ გარემოსდაცვის სამინისტროში. თუ უნდა რომ აშენოს ეს და ჩვენ ხელისუფლებას შეუძლია ის დაფიცულები არიან დაიჭირონ თვითონ თავები მოგვაჭრან ჩაგვიტნიონ მერე აშენოთ უწინააღმდეგობა აღარ ექნება შემდგომ. ხუდონ ჰესის პოლიტიკური და ეკონომიკური გათვლები, რისკები და სარგებელი, სჭირდება თუ არა საქართველოს ამ სიმძლავრის ჰიდროელექტროსადგური, ექსპერტებისა და არასამთავრობოების შეფასებები და მოლოდინები, ნინო ჩხობაძე, დემურ გიორხელიძე, გიორგი ხევიაშვილი, ირაკლი ლექვინაძე და მურმან მარგველაშვილი, დისკუსია პირველ სტუდიაში. ამ შემთხვევაში ხუდონ ჰესი არის ის საჯილდოოქვა, ის პრეზიდენტი, რომლის დაშორის შემთხვევაში ჩვენ ქვეყნიდან და საქართველოსგან გადავირჩევით ტერიტორიას. დღეს ჩვენ საუბრობთ ჰესების შესახებ და გადაცემის პირველი სტუმარი გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის მინისტრი ხათუნა გოგალაძეა. ქალბატონო ხათუნა, მოგესალმები და დიდი მადლობა, რომ მოგწანდით ჩვენ სტუდიაში. ქალბატონო ხათუნა, ვიდრე ხუდონ ჰესის შესახებ ვისაუბრებდეთ, დღეს პროტესტი კიდევ ერთი ჰესის მშენებლობამ გამოიწვია ყაზბეგის რაიონში. მოსახლეობის ნაწილი აპროტესტებს ყაზბეგი ჰესის მშენებლობას. თქვენმა სამინისტრომ დადებითი დასკვნა გასცა ამასთან დაკავშირებით. მართალია ეს ჰესი არ მიეკუთვნება დიდ ჰესებს, თუმცა ნიშნავს თუ არა თქვენი დასკვნა იმას, რომ ამ ჰესს გარემოზე ნაკლებად ნეგატიური გავლენა ექნება? ზოგადად საერთოდ არ ექნება ნეგატიური გავლენა გარემოზე? ეს ჰესი, როგორც დანეთ თქვენ, ეს არ არის დიდი ჰესი, ეს არის 6 მეგავატიანი ჰესი, თუმცა მინდა აღნიშნო ისიც, რომ საერთოდ შეუძლია მცირე ჰესსაც მიაყენოს გარკვეული ზიანი გარემოს. გასაკვირველია, რაც უფრო დიდია ჰესი, პოტენციური ზიანი და რისკი გაცილებით მაღალია, მაგრამ ვიმეორებ, შეიძლება მცირე ჰესსაც მიაყენოს ზიანი გარემოს. ამ შემთხვევაში ეს რისკი დამოუცხულია და ეს ზიანი? მოგახსენებთ, თქვენ იცით, რომ ეს ამ პროექტის მშენებლობა დაგეგმილი იყო უფრო ადრე, შესაბამისად სამინისტროშიც ეს დოკუმენტაცია შემოსული იყო ადრე და მაშინ გაიცა უარყოფითი დასკვნა, რადგან დოკუმენტი ვერ აღმაყოფილებდა კანონმდებლობით დადგენილ მოთხოვნებს. ეს იყო, თუ არ ვხდები, თებერვალი თუ მარტი, ამავე წლის თებერვალი თუ მარტი. შესაბამისად გარემოს დაცვის სამინისტროს მიერ გაიცა მაშინ უარყოფითი დასკვნა. მაშინ იმ პერიოდში ჩასულები იყვნენ ადგილზე ჩვენს მიერ ნაქირავები და მოუკიდებელი ექსპერტები, ისევე როგორც სამინისტროს თანამშრომლები, რომლებმაც შეისწავლეს იქ მდგომარეობა და მათი დასკვნების საფუძველზე, რომელიც ამბობდა, რომ დოკუმენტში არ არის სულ ყოფილად აღწერილი არსებული მდგომარეობა, არ არის შესწავლილი ბიომრავალფეროვნება, არ არის დაგეგმილი ის მაკომპენსაცია სირებელი ღონისძიებები, რაც უნდა გაკეთდეს ამის შემდეგ. ყოველები ამის საფუძველზე, ექსპერტების დასკვნების საფუძველზე სამინისტრომ მაშინ გასცა უარყოფითი დასკვნა. რა შეიცვალა მას შემდეგ? ამის შემდეგ მოხდა დოკუმენტის გადამუშავება, წარმოადგინეს ხელახლა დოკუმენტი ჯერ წინასწარ განხილვაზე, რაზეც ასევე გარკვეული შენიშნებით დაუბრუნდათ უკან და ბოლოს უკვე სანებართვოდ წარმოადგენილი იქნა დოკუმენტი დაახლოებით 3 კვირის წინ. დოკუმენტში უკვე ასახული იყო ის ინფორმაცია, რაც კანონმდებლობით არის დადგენილი და მოთხოვნილი, გაკეთებული იყო შესწავლა, დაგეგმილი იყო ღონისძიებები, რაც უნდა განხორციელდეს მშენებლობის თუ შემდეგ ოპერირების ეტაპზე, გაზრდილი იყო წყლის ხარჯი, რაც უნდა დარჩეს მდინარის კალაპოტში, ანუ წინა დოკუმენტთან შედარებით, გათვალისწინებული იყო ლანდშაფტთან შესაბამისობა, ანუ ეს მშენებლობა, იქ რა კონსტრუქციაც უნდა გააკეთონ, ეს რომ იყოს
გარემოსთან და ლანდშაფტთან შესაბამისობაში, რათა ვიზუალი არ დაზიანდეს და არ მიადგეს ამხრივად ზიანი. და ასეთი სახით იქნა ეს დოკუმენტი გამოყენებული. თუმცა ვიზუალის გარდა, რაც თქვენ ახლა ახსენებთ, სტეფანწმინდის მოსახლეობის ნაწილი დღეს საუბრობდა გარკვეულ ეკოლოგიურ კატასტროფის საშიშროებაზე და ადგილობრივები ამბობდნენ, რომ განადგურება ემუქრება უნიკალურ ფლორას, ფაუნას, ასევე წითელ წიგში შეტანილ ჯიხსა და დათვს. ეს თუ იყო გათვალისწინებული, რეალურად არის თუ არა ასეთი საფრთხის წინაშე მართლაც რეგიონი? მე დავეყოთნობი ისევ ექსპერტთა დასკვნებს და ვიტყვი, რომ ასეთი საფრთხე არ არსებობს. ასეთ საფრთხის არსებობის შემთხვევაში რასაკვირველია, დასკვნა დადებითი არ იქნებოდა. ხომ არ იყო მაშინ რაღაც კომუნიკაციის ნაკლებობა მოსახლეობასთან? მაგასაც ვერ ვიტყვი, მინდა გითხრათ, რატომ რაზე დახმობით აცხადებენ მაშინ ისინი დღეს პროტესტის მიზეზი მაშ რა იყო? მე ცოტა უფრო კიდევ ვრცლად გეტყვით მაშინ. ესე იგი, თვითონ დოკუმენტში გითხარით, რომ ეს ინფორმაცია წარმოდგენილი იყო. გარდა ამისა, როდესაც გაიცა ნებართვა და თქვენ შეგიძლიათ პროსტურად დასკვნა, შეგიძლიათ ნახოთ, ეს გასაჯაროებულია, ჩაიდო რაღაც გარკვეული პირობები. კერძოდ, ამ პირობებიდან ერთ-ერთი გახლავთ ის, რომ თუ ვთქვათ, მდინარეში წყლის რაოდენობა იქნება იმაზე ნაკლები, ვიდრე უნდა დატოვოს გალაპოჩი, ჰესმა უნდა გააჩეროს მუშაობა. და მეორე, თუ ეს ეკოლოგიური ხარჯი, ვთქვათ, რაზეც მოსახლეობას და აბსოლუტურად გასაგებია მათი დამოკიდებულება აქვს, ესეთი შიში, რომ ამან შეიძლება მიაყენოს სერიოზული ზიანი ბიომრავალფეროვნებას, თუ ეს წყლის ხარჯი მონიტორინგის საფუძველზე დადგინდება, რომ არაკმაყოფილებს უფრო სწორად ნეგატიურ ზემოქმედებას ახდენს ბიომრავალფეროვნებაზე, ეს იქნება ფლორა თუ ფაუნა, მაშინ მოეთხოვება ამ ხარჯის გაზრდა. ეს პირობები ჩადებულია და მე მინდა მოსახლეობასაც ვუთხრა, რომ არ მადარდებს მათზე ნაკლებად ეს ხეობა, ნამდვილად არ მადარდებს. მე თვითონ ორჯერ ვიყავი ამ ხეობაში, ზამთარშიც და შემდეგ ზაფხულშიც. ნამდვილად ძალიან ლამაზი ადგილია, ამაზე არ ვიცი ახლა რამდენი ადამიანია ნამყოფი, ვინც გვისმენს. ჩვენ დღეს ვიხილავთ კადრები. ნამდვილად ძალიან ლამაზი ადგილია, შესაბამისად მისი, ვთქვათ, ბიომრავალფეროვნების ამ ლანდშაფტის თუ ვიზუალის დაზიანება დამთავრდა მოსახლეობა, რომ მათი წუხილი უსაფუძულოა. მე შემიძლია დავამშვიდო მოსახლეობა, რომ მშენებლობისა და ოპერირების პროცესში ჩვენ გავუწევთ ძალიან მკაცრ კონტროლს, რომ ყველაფერი გაკეთდეს ისე, რომ არ დაზიანდეს ეკოსისტემა, და თუ ამის ნიშნები გამოჩნდება, მაშინვე გატარებული იქნება ღონისძიებები ხარჯის გაზრდის თვალსაზრისით. კარგით, მოდით გადავიდეთ უკვე ხუნონხესის თემაზე, რომელიც საზოგადოების ყურადღების ცენტრშია უკვე ბოლო რამდენიმე თვის განმავლობაში. გუშინაც კი იქ აქცია გაიმართა მესტიაში. თქვენ დღეს განაცხადეთ, რომ მშენებლობის ორგანიზატორებმა თავიდან უნდა წარმოადგინონ გარემოზე ზემოქმედების ანგარიში. რატომ, რა ხარვეზები იყო ზოგადად აი ამ ანგარიში? არა, ეს პირველ რიგში ვიტყვი იმას, რომ ეს არის პროცედურა. პროცედურა გახლავთ ასეთი, რომ რა ეტაპზე წარმოადგენს, ეს იყო წინასწარი განხილვის ეტაპი, რომლის დროსაც ხდება სამინისტროს მხრიდან შენიშვნების მიწოდება, რა არის, რა აკლია დოკუმენტი და ასამდე შენიშვნა და ასამდე შენიშვნა იყო სამინისტროს მხრიდან წარდგენილი. ეს ეტაპივია ასევე ის პერიოდი, როდესაც პროექტის განახორციელებმა ბელმა უნდა გააკეთოს საჯარო განხილვები, მოსახლეობის ინფორმირება და ასე შემდეგ. თქვენ როგორც ძანეთ, ასამდე შენიშვნა იყო ჩვენი მხრიდან გაკეთებული. ეს შენიშვნები ძირითადად შეეხებოდა ასევე ინფორმაციის არასრულყოფილად წარმოდგენას, იგივე გეოლოგიის, სეისმოლოგიის თვალსაზრისით, ჰიდროლოგიის თვალსაზრისით. არ გარკვეული ინფორმაცია არსებობს, თითქოს ეს კვლევები ჩატარებულია, მაგრამ ინფორმაცია წარმოდგენილი სამინისტროში არ იყო ყოველ შემთხვევაში ამ ეტაპზე. და ეს შენიშვნები სწორედ აი ამ შესწავლის და ინფორმაციის წარმოდგენას შეეხებოდა ძირითადად. როდის უნდა იყოს აი ეს? ეს კანონმდებლობის მიხედვით აი ამ პირველი ეტაპის, ანუ წინასწარი განხილვის შემდეგ ერთი წლის ვადაში შეუძლია ინვესტორს რომ წარმოადგინოს განახლებული ვარიანტი. ქაბატონ ხათუნა, რა ეკოლოგიური ზიანი შეიძლება მიადგეს რეგიონს? აი ამაზე თუ გაქვთ თქვენ რაღაც წინასწარი გათვლები გარკვეული, ან რაღაც ექსპერტული კვლევა თუ არის გაკეთებული თქვენ სამინისტროს მხრიდან, ისევე როგორც ახლა ყაზბეგზე საუბრობთ? ეს პროექტი ხუდონი თავისი მასშტაბიდან გამომდინარე გაცილებით ესეთი მასშტაბურია. პრობლემებიც გაცილებით მრავალფეროვანია ამ პროექტთან დაკავშირებით, თუნდაც იმიტომ, რომ აქ ერთვება უკვე სოციალური საკითხიც.
სოციალურის გარდა, აი თქვენი კუთხით რომ ვისაუბროთ და უშუალოდ იგივე ბიომრავალფეროვნება, გარკვეული გეოლოგიური პროცესები, კლიმატის ცვლილებები, რაზეც იყო აქცენტები სხვადასხვაგზის გაკეთებული. გამომდინარე იქიდან, დიახ, გამომდინარე იქიდან, რომ როგორც აღნიშნეთ, რომ ეს ინფორმაცია სულ ყოფილა წარმოდგენილი არ არის, მაგრამ ნუ ჩვენ იცით, რომ ამ პროექტის იგივე ხუდონთან დაკავშირებით შარშანაც იყო წარმოდგენილი დოკუმენტი. მაშინ ჩვენ დახმარებისთვის მივმართეთ ჰოლანდიის მთავრობას. ჩამოსულები იყვნენ საქართველოში, იმყოფებოდნენ ექსპერტები. და მას დადეს გარკვეული დასკვნა, შეისწავლეს ადგილზეც, მოსახლეობასაც ელაპარაკნენ სხვადასხვა ექსპერტებს, სხვადასხვა დაინტერესებულ მხარეებს, ენერგეტიკის სამინისტროს და ასე შემდეგ, და დადეს გარკვეული დასკვნები. ეს დასკვნები შეეხებოდა ძირითადად ასევე ინფორმაციის ნაკლეობას, ანუ რას გულისხმობ, იქ იყო საუბარი იგივე სეისმოლოგიაზე, რომ სეისმოლოგიური ნაწილი უნდა იყოს კარგად შესწავლილი, იყო საუბარი სედიმენტებზე, ანუ ნატანზე, რომელიც მდინარეს მოაქვს, რომ ეს საკითხი უნდა იყოს ძალიან კარგად შესწავლილი, რათა დადგინდეს ჰესის სიცოცხლის ხანგრძლივობა და განისაზღვროს, რამდენად მომგებიანი შეიძლება იყოს ეს სახელმწიფოსათვის. როგორც ესეთი დეტალური ბიომრავალფეროვნების შესწავლა მათ არ გაუკეთებიათ, იმიტომ რომ დროის სიმცირის გამო, თუმცა ამ პროექტით ხდება დაახლოებით 500 ჰექტარის დატბორვა და ამაში ხდება თუ არ ვწდები 350 ჰექტრამდე ტყის ფართობები. ანუ რა თქმა უნდა, ასეთი მასშტაბური პროექტი გარემოს ზემოქმედების თვალსაზრისით გარკვეულ ცვლილებებს გამოიწვევს. ხალბატონ ხათუნა, რამდენად დამოკიდებულია პროექტის განხორციელება ან არ განხორციელებაზე თქვენი უწყების დასკვნა და როგორია თქვენი მოლოდინი? გაითვალისწინებს თუ არა საბოლოოდ მთავრობა თქვენს შენიშვნებს და როდის გექნებათ თქვენ უკვე საბოლოო დასკვნა? ძალიან დიდი მადლობა ამ შეკითხვისთვის, რადგან მე მინდა რომ ესეთი წოდეს კარგად საზოგადოება, ეს იყო ხდის ხეობის შემთხვევაში, ხდის ესის შემთხვევაში, უბრალოდ ყაზბეგი ესის შემთხვევაში, თუ ხუდონის თუ ნებისმიერი მშენებლობის შემთხვევაში. გარემოს დაცვის სამინისტრო ერთვება საბოლოო ნებართვის გაცემის მეორე ეტაპზე. პირველი ეტაპის გავლა ხდება ეკონომიკის ან ეკონომიკის სამინისტროში ან ადგილობრივ მუნიციპალიტეტში. ხდის ეს მიდგომა თქვენ სწორად? ამასთან დაკავშირებით ჩვენ გარკვეული მოსაზრებები გვაქვს და გარკვეულად ეს ცოტა ესეთი თემა საკანონმდებლო ცვლილებები შეიძლება გახდეს საჭირო, მაგრამ რას გულისხმობ, ეს პირველი ეტაპი არის მიწების საკუთრებასთან დაკავშირებული ეტაპი. ეს პირველი ეტაპი იგივე ხდის შემთხვევაში გაცემული იყო და გაკეთებული იყო ადგილობრივი მუნიციპალიტეტის მიერ, ტერიტორია გადაცემული იყო კერძო საკუთრებაში. აი ამის შემდეგ მოდის უკვე როდესაც მიწების საკითხი არის გარკვეული, ამის შემდეგ მოდის უკვე გარემოს დაცვის სამინისტროში. იგივე იქნება ხუნონ-ჰესის მშენებლობის შემთხვევაშიც. თუ პირველი ეტაპი, რაც შეეხება მიწების კანონიერებას და იმ ტერიტორიების კანონიერებას, ანუ ვის საკუთრებაშიც არის ამ საკითხის გარკვევას, აი მხოლოდ ამის შემდეგ მოდის გარემოს დაცვის სამინისტროში. გარემოს ზემოქმედების დადებითი დასკვნა, ეკოლოგიური ექსპერტიზის დადებითი დასკვნა, ესეც არის ნებართვის შემადგენელი, აუცილებელი შემადგენელი ნაწილი. ეკოლოგიური დასკვნის, დადებითი ეკოლოგიური დასკვნის გარეშე პროექტი ვერ განხორციელდება. მესამე ეტაპსაც ვიტყვე. ეს არის უკვე ისევ ეკონომიკის ან ადგილობრივი მუნიციპალიტეტის გადასაწყვეტი. მესამე ეტაპის საბოლოო გადაწყვეტილება აშენებასთან დაკავშირებით. ანუ ჩვენი დადებითი დასკვნა არის აუცილებელი, მაგრამ არა განსაზღვრელი პირობა ამა თუ იმ პროექტის განხორციელებისთვის. თუმცა არასამთავრობო ორგანიზაციების ნაწილი აცხადებს, რომ თქვენი უწყების დასკვნა ხუდონ-ჰესთან დაკავშირებით იქნება აუცილებლად დადებითიო, რადგან თქვენ ენერგეტიკის მინისტრისა და პრემიერ-მინისტრის მხრიდან ზეწოლას განიცდით. აქვს თუ არა მათ იმ მხრიდან მართლაც გარკვეულ ლობირებას თუნდაც პროექტისას ადგილი რა შეიძლება? ეს ძალიან გასაკვირია ის, რომ საიდან ის არასამთავრობო ორგანიზაციამ დადებითი იქნება ნება თუ უარაყოფითი დასკვნა, როდესაც ჩვენ თვითონ სამინისტროში გამომდინარე იქიდან, რომ არ არის სრულყოფილი ინფორმაცია ამ პროექტთან დაკავშირებით, არ არის კვლევები საბოლოოდ ჩატარებული. როგორ შეიძლება ამაზე ამ წუთას ვთქვათ, რომ დადებით? თუ ვთქვათ მე უკვე მეცოდინება, რომ დადებითი იქნება თუ უარყოფითი, მაშინ რაღაც ვაწვალებთ ან ინვესტორს და ან ამდენ ხალხს, მაშინ ვიტყვით, რომ ეს ასე იქნება, ან ასე იქნება. რაც შეეხება მეორე ნაწილი იყოს ის, სწორედ რომ ენერგეტიკის მინისტრისა და პრემიერ-მინისტრის მხრიდან ამ პროექტისთან დაკავშირებით გარკვეულობები გასწონდა ადგილი. ხადია, ამისია დაადასტუროთ ან უარყოთ აი ასეთი. ხადია, რომ ინტერესი ზოგადად ენერგეტიკული სექტორის განვითარების მიმართ ნამდვილად არსებობს. შესაბამისად, მთავრობის მიერაც ერთ-ერთ პრიორიტეტულ მიმართულებად სწორედ ენერგეტიკის სექტორის განვითარება დასახელდა. და ამ მიმართულებით არაერთხელ გაკეთდა განცხადება თუნდაც პრემიერ-მინისტრისგან და თუნდაც
კახი კალაძისგან, ენერგეტიკის მინისტრისგან კახი კალაძისგან. ანუ ეს არის ის, ვთქვათ, რაც რა პოლიტიკაც არის და შესაბამისად ეს გაცხადებული პოლიტიკა. რა შეიძლება გაითვალისწინებთ უფრო აი ამ პოლიტიკას, რომელიც აქვს სახელმწიფოს, თუ რეალურად გაითვალისწინებთ იგივე იმ ეკოლოგიურ ზიანს, რომელიც შეიძლება მიაგდეს ამ რეგიონს? კიდე ვიმეორებ, რა საკვირველია, ეს არის პოლიტიკა, რომელიც აქვს ვთქვათ ერთ-ერთი პრიორიტეტი ქვეყნის ენერგეტიკული უსაფრთხოება და ენერგეტიკული პროექტების განხორციელება, მაგრამ ამავე დროს მინდა აღნიშნო ისიც, რომ გარემოს დაცვაც ერთ-ერთ პრიორიტეტულ მიმართულებად იქნა გამოცხადებული. შესაბამისად, ეს უნდა გაკეთდეს აუცილებლად დაბალანსებულად. არ შეიძლება, ეს შეიძლება რაღაცა ერთი პრიორიტეტული მიმართულება გვაქვს, მაგრამ ეს არ ნიშნავს არანაირად იმას, რომ გაკეთდეს რაღაცა მეორე მიმართულების, მეორე დარგის დარღვევის თუ მეორე დარგის დამახინჯების ხარჯზე. ამიტომ მე ნამდვილად არ მაქვს ესეთი განცდა, რომ რადგან ენერგეტიკა არის პრიორიტეტული მიმართულება, ამიტომ აბსოლუტურად უნდა გარემოს სხვა პრობლემებზე დავხუჭოთ თვალი, ჩვენ მაქსიმალურად უნდა ვეცადოთ, რომ ნებისმიერი პროექტი, რაც კი განხორციელდება, დაცული იყოს გარემოს დაცვითი სტანდარტები და როცა სათქმელია კი ითქვას კი, როცა სათქმელია არა ითქვას არა. აი თქვენ ამბობთ, რომ ასეთი მსგავსი პროექტების განხორციელებამ, დაიხა ჩვენ კონკრეტულად ხუდონ ხაზზე ვსაუბრობთ, არ უნდა შეუქმნას პრობლემა იგივე ლანდშაფტს, ხო? ამას გულისხმობდით ახლა, როდესაც საუბრობთ. როგორ ფიქრობთ? აი როგორ ფიქრობთ? იგივე ხუდონ ხესის შემთხვევაში შესაძლებელია ასეთი დასკვნის დადება, რომ ლანდშაფტს ამ სიმძლავრის პროექტის განხორციელების დროს არ შეექნება არანაირი საფრთხე? იცით, ამაზე მე ხდისხეობის შემთხვევაში, მე არ ვიცი თქვენ ხართ თუ არა ხდისხეობაში ნამყოფი, ეს არის ესეთი ვიწრო და ძალიან მართლაც ლამაზი ხეობა. შესაბამისად, იქ რაღაცა ესეთი კონსტრუქციები, რომელიც ლანდშაფტთან არ არის შესაბამისობაში, მართლაც არ იქნება კარგი, ამას აბსოლუტურად ღიად ვამბობ და კიდევ ვამბობ, პირველი დამცველი ამ რომელს კარგად გაკეთდეს, რაც შეიძლება მე სადაც არ უნდა ვიყო. რაც შეეხება ხუდონ ხეს, ხუდონ ხესი იცით რომ ეს კაშხალი იქნება, შესაბამისად იქ მოხდება დატბორვა, ახლა მაგას ვერ გეტყვით რომ ლანდშაფტურად ეს ტბასავით იმ ადგილას ეს ისე დაარღვევს თუ არ დაარღვევს, მან ლანდშაფტის ზე მეტად სხვა საკითხებია უფრო მეტად წინ წამოსაწევიდა. ხა ლანდშაფტის მხრივ მან ნაკლებად არის დასმული, თუნდაც არასამთავრობოების მხრიდან, თუნდაც ექსპერტების მხრიდან და თუნდაც ადგილობრივი მოსახლეობის მხრიდან ეს პრობლემა. და ყველაზე მეტად ამ შემთხვევაში პირველ ადგილზე და წინ წამოწეული არის სწორედ მოსახლეობის პრობლემები და ამაზე მუდმივად არის დისკუსია, ძალიან დიდი პროტესტი აქვს მათის მოსახლეობის მხრიდან აი ამ ჰესის მშენებლობას და ათეულობით ოჯახი რაღაც საცხოვრებლის დატოვების წინაშე დგება, ხო? როგორ წარმოგიდგენიათ თქვენ აი მშენებლობის პარალელურად მათი ინტერესების დაცვა თუნდაც? მე მშენებლობა არ წარმომიდგენია მათი თანხმობის გარეშე. გასაგებია, მოკლე პასუხი გაქვთ ამ კითხვაზე. კი, რასაკვირველია, მოსახლეობასთან უნდა იყოს მიღწეული შეთანხმება, მოსახლეობამ უნდა იცოდეს რა იგეგმება, მოსახლეობა თანახმა უნდა იყოს ამაზე. მათთან შეთანხმების რესურსს თუ ხედავთ თქვენ, ქალბატონო ხათუნა? რესურსი ალბათ ყოველთვის არსებობს, მაგრამ ახლა მე ამ საკითხებზე ასე მოსახლეობა პირველ რიგში უნდა ხედავდეს ამ პროექტის სარგებლიანობას. მოსახლეობა უნდა იყოს კარგად ინფორმირებული და მოსახლეობამ უნდა იცოდეს, რომ ეს მათ საკეთილდღეოდ კეთდება და რომ მოსახლეობა გარკვეულწილად მადლიერები უნდა ვიყოთ ამ მოსახლეობის. აი ამას უნდა გრძნობდეს მოსახლეობა. არის სათანადოდ ინფორმირებული თქვენი აზრით მოსახლეობა ამ ყველაფერთან დაკავშირებით? მე ვფიქრობ, რომ მეტი მუშაობაა საჭირო მოსახლეობასთან, იმიტომ რომ თუნდაც ეს გუშინდელი საპროტესტო აქცია მიუთითებს იმაზე, რომ საკმარისი კომუნიკაცია არ არის. და თქვენი როგორც ერთ-ერთი მინისტრის აზრი მაინტერესებს და თან საკმაოდ ისეთი სამინისტროს ხელმძღვანელი ბრძანდებით თქვენ, რომელსაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რა თქმა უნდა, ქართულ სინამდვილეში. თქვენ როგორ ფიქრობთ, მიუხედავად იმისა, რომ ენერგეტიკის სფერო არის პრიორიტეტი საქართველოსთვის, სახელმწიფოსთვის, რაზეც უკვე ისაუბრეთ თქვენ, ზოგადად აი ამ ხელა სიმძლავრის ჰესების მშენებლობა რამდენად მისაღებად მიგაჩნიათ საქართველოში? როგორ გითხრათ, საერთოდ თქვენი პროფილიდან გამომდინარე ვსვავ, რა თქმა უნდა, მე ამ შეკითხვას. დიახ, საერთოდ მოდი თქვათ, ასე გააჩნია თვითონ როგორ უყურებთ ამ საკითხს. მე მინდა გითხრათ, რომ ჩინეთში აშენდა 22000 მეგავატიანი ჰესი. ну საოცრად დიდი ჰესი. მე პირადად მართალი რომ გითხრათ, აი ჩემი პირადი დამოკიდებულება დიდი ჰესები გამომდინარე იქიდან, რომ
როგორც აღნიშნეთ თავიდან, გაცილებით მეტ ზიანის მომტანია, გაცილებით მაღალი რისკის შემცველია, გაცილებით იგივე საკომპენსაციო საქმიანობები თუ თქვათ შემარბილებელი ღონისძიებები, გაცილებით მასშტაბური უნდა იყოს. შეიძლება რომ მიზანშეწონილად არ მიმაჩნდეს დიდი ჰესების მშენებლობა, მაგრამ არის მეორე მომენტიც, იგივე დიდი ჰესით მიღებული ელექტროენერგია გაცილებით იაფი უჯდება სახელმწიფოს. ანუ ეს უნდა იყოს აწონ, როგორ ვთქვა, დაბალანსებული, ეს უნდა იყოს ძალიან კარგად შესწავლილი, რომ აი ასეთი სიმძლავრის ჰესის მშენებლობით რას ვკარგავთ და რას ვიღებთ. ანუ ეს შეფასება უნდა იყოს ძალიან კარგად გაკეთებული და ეს ჩვენი სამინისტროს პრეროგატივა არ გახლავთ. ახლა თქვენ ცოტა სხვა იმიდან დამისვით ეს შეკითხვა. კი, რა თქმა უნდა, ეს უფრო პოლიტიკური შეკითხვა იყო, თუმცა მე მაინც გავითვალისწინე ის, რომ თქვენ როგორც გარემოს დაცვის მინისტრი ამასთან დაკავშირებით, სწორედ აი ეს ბალანსი და აი სიტუაციის აწონ-დაწონვა, პრიორიტეტების ალბათ ამაზე ნაფიქრიც გექნებათ და ალბათ ამ თემაზე საუბრობთ კიდეც მთავრობის სხვა წევრებთან. კი, რასაკვირველია, ამაზე საუბარიც არის. კი, რასაკვირველია, ეს ხშირად არის ხოლმე განხილვის საკითხი. მთელი, როგორ გითხრათ, პრობლემა თუ საკითხი, რომელიც არ არის ჩვენთან საქართველოში ჯერჯერობით ისეთ დონეზე, ეს გახლავთ იგივე ისეთი კაპიტალის შეფასება, თქვათ იგივე ეკოსისტემების შეფასება, რომ აი რა არის ამა თუ იმ ეკოსისტემის საფასური, იგივე გარკვეული ეკოსისტემის დარღვევით ან ეკოსისტემის დაზიანებით რა ზიანი ადგება ქვეყანას, არა მარტო თქვათ იმ ტერიტორიას. ეს მეთოდოლოგია, ეს მიდგომები ჩვენთან ჯერჯერობით არ არის ისეთ დონეზე, რომელიც მოგცემდა საშუალებას, რომ უფრო კარგად შეგვეფასებინა მუშაობთ ამ მეთოდოლოგიაზე და მე რამდენიმე წუთი დამრჩა და კიდევ ერთ შეკითხვას დაგესვათ. თქვენ ცოტა ხნის წინ პარლამენტში წარადგინეთ წლიური ანგარიში და ასევე ისაუბრეთ ეროვნული სატყეო პოლიტიკის კონცეფციაზეც. რა მთავარი მიმართულებები ექნება თქვენს უწყებას აი ამ ხრივ და ჩემს წინა კითხვასაც რომ უპასუხოთ იგივე ამ მიმართულებებს. კი, რაც ეხება მეთოდოლოგიებთან დაკავშირებით, მაშინ ორი სიტყვით მინდა ესეც თქვა, რომ ჩვენი კანონმდებლობა იგივე გარემოზე ზემოქმედების შეფასების და ნებართვების გაცემის კუთხით ნამდვილად არ არის სრულყოფილი და ძალიან ბევრი ხარვეზია. ხშირ შემთხვევაში ხარვეზების არსებობაც ბადებს ბევრ შეკითხვას და აი ეს ასეა სწორი თუ ისეა სწორი. შესაბამისად ჩვენ ვმუშაობთ როგორც ამ კანონმდებლობის დახვეწაზე და დღეს დილით სწორედ ერთ-ერთი ისეთი მნიშვნელოვანი შეხვედრა ქონდა ამ კუთხით. გარდა ამისა, პარლამენტის კომიტეტთან ამასთან დაკავშირებით ჯერჯერობით პარლამენტის კომიტეტთან არ მივსულვართ, ეს ჯერ ექსპერტები ყავს, უცხოელი ექსპერტები, რომლებიც ხარვეზების ანალიზს აკეთებენ და დაგვიდებენ ძალიან კაფიო რეკომენდაციებს, რომელიც გახდება საფუძველი საკანონმდებლო ცვლილებებისა. ასევე არ არის საქართველოში მეთოდოლოგია, რომელიც აი ეკოლოგიურ ხარჯზე რო საუბრობთ, რამდენი უნდა დარჩეს მდინარეში წყალი, რომელიც ეკოლოგიურად ზიანს არ მიაყენებს გარემოს. ამ მიმართულებითაც დავიწყეთ მუშაობა, ჩვენ ჩამოასევე უცხოელი ექსპერტები ვიქირავეთ, რომლებიც მთელი მსოფლიოს მასშტაბით რაც საუკეთესო გამოცდილება, იმაზე დაღნობით შეგვიმუშავებენ მეთოდოლოგიას. ეკოსისტემების შეფასებასთან დაკავშირებით ამაზეც დაწყებულია მუშაობა. ჩვენ ერთ-ერთი ასე ვთქვათ საპილოტე ქვეყანა ვართ, როდესაც შეირჩა რამდენიმე მიმართულება და მათ შორის ენერგეტიკული სექტორი, რომელშიც განისაზღვრება აი ამ კვლევის მიხედვით განისაზღვრება თუ როგორ რა მეთოდოლოგიით შეიძლება მოხდეს ეკოსისტემების სერვისების შეფასება. ეს ძალიან რთულია, რომ რაღაც ერთ დღეში გაკეთდეს. ამ ყველა მიმართულებით ყავს ექსპერტი, ვამუშავებთ, ყავს ხშირი შეხვედრები მათ შორის არასამთავრობო სექტორთან და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ესაც ეს მეთოდოლოგიებიც დაიდება, ეს შეფასებებიც გვექნება, ეს მოგცემს რეალურ საშუალებას იმისას, რომ ეს სისტემა გავმართოთ, ნებართვების სისტემას გულისხმობ, გავმართოთ და ეს გამართული სისტემა მოგცემს აბსოლუტურად მყარ გარანტიას და საფუძველს იმისას, რომ გარემოს დაცვის სამინისტროს მიღებული გადაწყვეტილება იყოს კიდევ უფრო მეტად არგუმენტირებული და არ არსებობდეს არანაირი კითხვები არც არასამთავრობო სექტორის თუ თუნდაც პარალელური სამინისტროების მხრიდან, რომ ეს ასე რატომ. ანუ ამ მიმართულებით მუშაობთ. რაც შეეხება და ასევე მინდა გარემოზე ზედამხედველობის სამსახურზეც ორი სიტყვით რომ ისაუბროთ. ძალიან ხშირად დედაქალაქში არის ხოლმე საპროტესტო აქციები იმასთან, ხეების გაჩეღო, კანონო გაჩეხვასთან დაკავშირებით. აი როგორ მუშაობს თქვენი აზრით ეს სამსახური? თუმცა მინდა გითხრათ, ზედამხედველობის სამსახურის პირდაპირი ფუნქცია ეს არ გახლავთ. ზედამხედ
მოქმედებების სამსახური, რომელიც აღვადგინეთ წელს, რომელიც 2011 წელს იქნა გაუქმებული მსგავსი სამსახური არსებობდა, სამი ძირითადი მიმართულებით მუშაობს, ეს გახლავთ საწარმოების ინსპექტირება, ანუ ნებართვების პირობების შესრულება, მათ შორის იგივე ჰესების თან დაკავშირებით მშენებლობისა თუ ოპერირების პერიოდში, მეორე მიმართულება გახლავთ ლიცენზიების და სალიცენზიო პირობების შესრულება და მესამე ბრაკონიერობის წინააღმდეგ ბრძოლა, ანუ უკანონო თევზჭერა იქნება ნადირობა თუ ხეტყის ტრანსპორტირება. ამ მიმართულებით ეს სამსახური დაკომპლექტდა, 7 რეგიონული სამსახური გვაქვს, ანუ ცენტრალური ოფისის გარდა და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ესეთი მუდმივად მიმდინარეობს მათი საკვალიფიკაციო კვალიფიკაციის ამაღლება და დიდი იმედი მაქვს, რომ ესეთი ძლიერი და მაკონტროლებელი, ოღონდ მაკონტროლებელი კარგი გაგებით, უფრო პრევენციაზე ორიენტირებული სტრუქტურა შეიქმნება და ჩამოყალიბდება ამ სამსახურის სახით. და ბოლო შეკითხვა უნდა დაგისვათ აუცილებლად, უახლოეს მომავალში ახალი პრემიერი მთავრობის ახალშემადგენლობას წარადგენს, შესაბამისად გაქვთ არა ინფორმაცია ხართ თუ არა მინისტრთა კაბინეტის ახალშემადგენლობაში, მოიაზრებით თუ არა თქვენ, ინარჩუნებთ პოსტს. დაველოდოთ უახლოეს მომავალს, როცა წარადგენს. კარგი, ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო ხათუნა, რომ მოგზანდით ჩვენთან სტუდიაში, უნდა დაგემშვიდობოთ. მცირე რეკლამა, რომლის შემდეგაც ეთერში ხუდონხესის თემაზე დისკუსიას უკვე ექსპერტებთან და არასამთავრობოებთან ერთად გამოგცოთ, დაგველოდეთ. პირველი სტუდია პირდაპირ ეთერშია. ხაიში, გაღმა ხაიში, დაკარი და ტობარი, ოთხი სოფელი, რომელიც ხუდონხესის აშენების შემთხვევაში გაქრება. უნდა აშენდეს თუ არა ხუდონხესი, ეკონომიკური ეფექტი და სვანეთის მომავალი. მომხრეები და მოწინააღმდეგეები დღეს ჩვენ სტუდიაში არიან. მე წარმოგიდგენ ჩემს სტუმრებს, ირაკლი ლექვინაძე, ექსპერტი ეკონომიკურ საკითხებში, მურმან მარგველაშვილი, ენერგეტიკოსი, ორგანიზაცია მსოფლიო გამოცდილება საქართველო, დემურ გიორხელიძე, ექსპერტი ასევე ეკონომიკის საკითხებში, ნინო ჩხობაძე, საქართველოს პლანეთა მოძრაობა დედამიწის მეგობრები და გიორგი ხევიაშვილი, ხუდონხესთან დაკავშირებული შექმნილი საინიციატივო ჯგუფის წევრი, ყოფილი დეპუტატი. მეც ხაიშელი ვარ. ძალიან კარგი, დიდი მადლობა ბატონებო და ქალბატონ ნინო, რომ მოგზანდით ჩვენთან სტუდიაში და იმედი მაქვს, რომ საინტერესო დისკუსია გველისწინ. პირველ რიგში, რაც მე თქვენგანისგან მაინტერესებს და ალბათ რითიც უნდა დავიწყოთ აი ამ თემაზე საუბარი, არის ის, რას ფიქრობთ თქვენ? საერთოდ უნდა აშენდეს თუ არა ხუდონხესი? რატომ უნდა აშენდეს, ან რატომ არ უნდა აშენდეს და რას მიიღებს, ან რას დაკარგავს აი მისი აშენების ან ამ მშენებლობის უარყოფის შემთხვევაში ქვეყანა და კერძოდ საქართველოს? მოდით დავიწყოთ ქალბატონ ნინოსგან, ახან ერთადერთი ქალბატონი ყო სტუდიაში. გენდერული ბალანსი რო დაიწყოთ. კაიბა, დავიწყოთ. როგორც წესი, საქართველოს პირველ რიგში მივესალმები ტელემაყურებელს, მივესალმები ყველა სტუდიაში დიდი პატივისცემით. დიდი მადლობა მოწვევისთვის და დავიწყებ ისე, რომ მე არ დავსვამდი ესე საკითხს მომხრევად თუ მოწინააღმდეგე. ჩვენ ყველას აბსოლუტურად მე არ ამგონია რომ სტუდიაში ვინმე იყოს, რომ იყოს წინააღმდეგი ენერგეტიკული პოტენციალის განვითარებისას. ჩვენ კონკრეტულად ამ პროექტზე ვსაუბრობთ, კონკრეტულად ამ პროექტის აი სწორედ იმ განხორციელებაზე, როგორც დავიწყე, აქედან დავიწყე, იმიტომ რომ ყველა არის მომხრე იმისა, რომ ენერგეტიკული პოტენციალი საქართველოს ნამდვილად გაიზარდოს. უბრალოდ ჩვენ ვსვამთ საკითხს კონკრეტულად ამ პროექტთან მიმართებაში და არა მარტო ამ პროექტთან, ზოგადად ყველასთან. უნდა ვიცოდეთ სად, როგორ და რით ვაშენებთ. იცით ამ შემთხვევაში? არ ვიცით. რომ ვიცოდეთ, მაშინ ამდენი კითხვები არ იქნებოდა. სად არის თუ არა მანდა მაინც ეს ადგილი ყველაზე კარგი? ძალიან ბევრი დასკვნა არსებობს იმის საწინააღმდეგო, რომ ეს ადგილი, სადაც უნდა აშენდეს ხუდონხესი, არ არის მანდა მაინც კარგი და მომგებიანი. თუმდაც იმიტომ, რომ არა მარტო იმიტომ, რომ ეს მოსახლეობას ეხება. და მარტო იმიტომ კი არა, რომ 21 საუკუნეში ხალხი ტექნიკური, ეგრეთ წოდებული ტექნიკური პროგრესით არ უნდა სახლდებოდეს საკუთარი ტერიტორიებიდან და ადგილებიდან. არამედ თუმდაც იმიტომ, რომ გეოლოგიური და სხვა ტიპის შეფასებები, რაც კი არსებობს დღეს ჩვენთვის, რაც არის საოცნისაცმელი, ასე ვთქვათ, არ არის ბოლომდე გამყარებული და არ არის ბოლომდე, ну, в любом случае ეჭვს, ბადებს და ითხოვს დამატებით გული. კარგი, ჩვენ ამ დეტალებში აუცილებლად არ შევავთ და მოდით შემდეგს ვიტყვით. მეორე. სად, როგორ? როგორ უნდა აშენდეს? რატომ უნდა აშენდეს? ჩვენ უნდა ვიცოდეთ ზუსტად ყველა პირობა,
რაპირობებითაც აშენდება უდონეცი. იქნება ეს მომგებიანი საქართველოს, იქნება თუ არა ეკონომიკური შეფასება, არსებობს თუ არა ეს ეკონომიკური შეფასება, არსებობს თუ არა შეფასება სერიოზულად გაკეთებული, იმიტომ რომ ამასაც შესწავლა ჭირდება, იმიტომ რომ რამდენადაც ჩვენ დღეს ვეხებით ამ თემებს, აღმოჩნდება ხოლმე, რომ ბოლომდე არის ყველაფერი მომხრეც არის, მოწინააღმდეგეც არის ამ პროექტთან მიმართებაში კონკრეტულად. ასე რომ, როცა ამდენი ეჭვია, ამდენი კითხვა ამ საკითხთან მიმართებაში, მე ვფიქრობ, აქ სერიოზული მსჯელობა უნდა გამართოს. კარგი, მოდით ვიმსჯელოთ რამდენადაც შევძლებთ დღეს აი ამ ჩვენთვის განკუთვნილ დროში, ბატონ დემურ, თქვენი აზრი მაინტერესებს. მე ვფიქრობ, რომ თემა არის ხელოვნურად გართულებული, ვფიქრობ, რომ ამის ამ დაძაბულობის კულტივირება გარკულად ხელოვნურად ხდება, რა და ამის არანაირი საფუძველი არ არსებობს. თუ თავრობა მოქმედებს ერთიანი პოლიტიკის ფარგლებში, მაშინ ჩვენთვის გაუგებარია ჯერ დავამტკიცოთ საქართველოს 2020 ანუ ქვეყნის განვითარების სტრატეგია, რომელშიც შედის კიდევაც ენერგეტიკული განვითარების სტრატეგია. მაშინ ენერგეტიკის სამინისტროს ექნება სახელმძღვანელოთ დოკუმენტი, რომელსაც კანონის ძალა ექნება და ბატონი მინისტრი, ვინც არ უნდა იყოს და მთელი შემადგენლობა სამინისტროსი ვალდებული იქნება გაატაროს ის პოლიტიკა, რომელიც სამთავრობო დონეზეა მიღებული და მინისტრმა არ აიღოს და სამინისტროს ზოგიერთმა მაღალჩინოსანმა არ დაიწყოს ისეთი თემის ლობირება, რომელიც ჯერ კიდევ წმინდა პროფესიული თვალსაზრისით სერიოზულ პრობლემებს შეიცავს. ჩვენ ერთნი ვართ ყველანი, იმიტომ რომ ენერგეტიკული პოტენციალი ასათვისებელია, ჰიდროენერგეტიკა ერთ-ერთი ასე რომ ვიტყვიათ კონკურენტუნარიანი და კონკურენციის შემცველი ძალიან სერიოზული სფეროა, რომელშიც ჩვენ სერიოზული წარმატებები შეგვიძლია გავაკეთოთ. ჩვენ ენერგეტიკის განვითარება უნდა ჩვენი ეკონომიკის განვითარებას მივაბად და მე პირადად ორი კონცეფციის შემუშავებაში მონაწილეობდი. ერთ-ერთი იყო ჯერ კიდევ პარლამენტში კომიტეტის თავმჯდომარე გახდით დარგობრივი ეკონომიკის და მაშინ ეკონომიკური ის პოლიტიკურმა სიტუაციამ არ მომცა საშუალება ბოლომდე მიგვეყანა. შემდეგ ფონდ ბესღეთში, რომელსაც შესანიშნავი ენერგეტიკოსი ხელმძღვანელობს და უნიკალური კონცეფცია არის, შემდეგ ქართულ ოცნებაში მე ჯგუფის ხელმძღვანელი გახდით, ისევე როგორც ოლეგ ბაშარლური, რომელიც ხელმძღვანელობს ფონდ ბესღეთში ამ კონკრეტულ პროექტთან დაკავშირებით. რა კითხვა, რა კითხვის ნიშნები არის? ძალიან მარტივი შეკითხვები, რომელიც აბსოლუტურად არ ჯდება არანაირ ლოგიკაში. რატომ უნდა აშენდეს 27 წლის უკანდელი საბჭოთა პროექტი, სადაც შეხედულებათა სულ სხვა სისტემა არსებობდა, სხვანაირი დამოკიდებულება არსებობდა, ვთქვათ, იგივე ბუნებისადმი და ასე შემდეგ, საზოგადოებრივი ინტერესი სხვა დონეზე განიხილებოდა. ის პროექტი, როცა შეიძლება საჭიროებიდან გამომდინარე და ხუდონგეცი რომ დააშენდეს, როგორც აქ ითქვა სწორად, რომ სწორად და თანამედროვე ტექნოლოგიებით, ანუ თუ სწორად სხვა პროექტით იქნება აშენებული ხუდონხესი, მაშინ თქვენ თვლით, რომ უნდა აშენდეს და მოსახლეობის პროტესტი როგორ ფიქრობთ? გამოწეულია იმითი, რომ მათ რაღაც სხვა პროექტით უნდა, თუ ზოგადად ისინი აპროტესტებენ საერთოდ იქ ხესის აშენებლობას? იქ ცოტა სხვანაირად დგას უკაცრავად, ბატონო დემურ, იქ ცოტა სხვანაირად დგას საკითხი. პრობლემა პროტესტთან მიმართებაში არის ის, რომ იქ სოფელი უნდა გაქრეს და არაერთი. შესაბამისად, ჩვენ ნამდვილად არ ვართ მდიდარი ქვეყანა დასახლებული პუნქტებით. თუ ვინმეს გონია, რომ ჩვენ ძალიან მდიდარი ქვეყანა ვართ, ეს სინამდვილეში ესე არ არის. ამიტომ, როცა სასწორზე დგას, სოფელი გავაქროთ. ანუ ალტერნატიული პროექტზე საუბრობდა ეხლა. ალტერნატივა უნდა იქნება, ალტერნატიული პროექტი. გამორიცხავს ეს იმას, რომ ეს სოფელი გაარემონტებს, სოფელი გაქრეს? დიახ, ახალი თანამედროვე და სუპერ თანამედროვე ტექნოლოგიები სულიად სხვა საშუალებებს იძლევა, რომ აღარ მოდით ბატონი გიორგის აზრი მოვიშვნოთ, ბატონების და უკვე ამ დეტალებზე. კვადრატული კილომეტრიანი სარკე არ იყოს და ასე შემდეგ. გამოაცხადონ კონკურსი, რა უნდა ამის გაკეთებას, წარმოდგენილი იქნა პროექტები. საერთაშორისო ბოლოს და ბოლოს კომისია შეიძლება შეიქმნას, რომელიც შეარჩევს საუკეთესო პროექტს და ხელისუფლებამ გააკეთოს მისი რეალიზაცია. ბატონო გიორგი, თქვენი აზრი გავიკეთე. ცუდია, როცა კეთდება აი რომ იტყვიან აქცენტი იმ პროექტზე, რომელიც 27 წელია გაყინულია და კონსერვირებულიც კი არ არის ის მშენებლობები, როგორ ბედავენ არეშინი აქ. გავიკეთე ბატონო დემურ, მოდით ჩვენ სხვა სტუმრებსაც მოусმინოთ და შემდეგ უკვე დეტალებზეც ვისაუბროთ. ბატონო დემურ, ძალიან კარგია, მე ვისალმები, რომ
დღეს ჩვენ აქ შევხვდით, როგორც მომხრეები, ასევე მოწინააღმდეგეები, იმიტომ რომ მთელი ამ პროცესის განმავლობაში, როდესაც ენერგეტიკის სამინისტრომ დაიწყო აქტიურობა, განახლა, ესე იგი, $1 გაყიდული ამ დაკონსერვებული ძველი პროექტის და იქ მიწის დაახლოებით 500 ჰექტარზე მეტი მიწის გაყიდული მიწის აღდგენა ამ პროექტის და განახლა საზოგადოებაში დაიწყო ძალიან დიდი აქტიურობა ამ კუთხით, როგორც ეკოლოგების, ასევე ჰიდრომშენებლების და სხვადასხვა სპეციალისტების, ვინც ეწინააღმდეგებიან მართლაც, აი მე გავაგრძელებ თემას, მე-20 საუკუნის 70-იანი წლებიდან დაწყებულ თემას, იმიტომ რომ მაშინ იყო აბსოლუტურად სხვა რეალობა. მაშინ ალტერნატიული პროექტის შემთხვევაში, რაზეც საუბრობენ, ახლა ჯერთლიან მოხდები ამ ხუდუნთან დაკავშირებით, ალბათ შემდგომ გვექნება ამაზე საუბარი. მაშინ საბჭოთა კავშირის პერიოდში შექმნილი ის რეალობა არ იწვევდა იმას, რომ საერთოდ დარდი არ ქონდათ არავის იქ სვანეთი იარსებებდა თუ არ არსებობდა, იქ ადამიანები იცხოვრებდნენ თუ არ იცხოვრებდნენ, დაიცლებოდა თუ არა სვანეთი, ფშაური, ხევსურეთი, ისინი აქ იცხოვრებდნენ თუ ტუნდრაში სადმე გადაასახლებდნენ, ამიტომ აქ იქ ეს რეალობა არ ქონდათ, ამის განცდა არ ქონდათ. დღეს სხვა რეალობა უნდა შეეგუოს ენერგეტიკის სამინისტრო და შეხედოს ახალი რეალობით, იმიტომ რომ იქ გუშინ მოხდა უპრეცედენტო რამ, თელმა სვანეთმა დაიფიცა ხაზზე და ეს ნიშნავს, რომ ისინი მათ უკან დასახევი გზა მოჭრეს. ბატონ გიორგი, მაინც უნდა დავსვა შეკითხვა ალტერნატიული პროექტის არსებობის შემთხვევაში. იმ შემთხვევაში მართლაც, როგორც ბატონ დემური ამბობდა, თუ გამოცხადდება კონკურსი და რაღაც ეს ამ საუკუნის მოთხოვნების შესაბამისი იქნება. საქართველოში, საქართველოში მაშინ მოსახლეობა იქნება თუ არა მომხრე იმისი, რომ მაშინ ეს ხაიში არ დაიწყორება. თუ იქ ეკლესიები არ დაიწყორება, ეს ხალხი იქიდან არ აიხლება და სვანეთს საფრთხე არ დაემუქრება. თავის თავაცხადია ვინ არის ამის მოწინააღმდეგე, რომ საქართველოში ენერგეტიკა განვითარდეს. არამედ ასევე ბატონ გიორგი, გუშინ საუბრობდით აი მოსახლეობის ინტერესებისა და ეკოლოგიური ფაქტორის გარდა, თქვენ კიდევ ახსენეთ ასევე სამხედრო კომპონენტი. რატომ არის აი ეს პროექტი სამხედრო თვალსაზრისით მიუღებელი და მნიშვნელოვანი? მოგეხსენებათ, რომ ამ დატყორვის შემდეგ სამწუხაროდ აქამდე ეს თემა არ იყო წამოწეული. სამწუხაროდ ექსპერტიზა სამხედრო უწყებაში, შინაგან საქმეთა უწყებაში, უშროების და სხვადასხვა თავდაცვის უწყებებში ეს ექსპერტიზა არ გატარებულა და აქედან გამომდინარე ამ თემატიკაზე არ წამოწეულა საუბარი. თქვენ მოგეხსენებათ, რომ ერთადერთი გზა, რაც დღეს ზემო აფხაზეთთან კოდორის ხეობაში, რასაც ჩვენ კოდორის ხეობას ვეძახით, დალის ხეობაში გზა იტბორება ამ ხუდონ ხეზის აშენების შემთხვევაში. და ის გზა ფაქტიურად ჩათვალეთ, რომ ჩვენ აღარანაირი პერსპექტივა იქ აღარ აქვს. და მეორე, ზუსტად აქედან, აი იმ ენერგეტიკული ბლოკიდან, სადაც იქ აშენდება, არის 7 კილომეტრში ის საოკუპაციო ჯარი განლაგებული და ვინ არის ამის გარანტორი, რომ ეს ადამიანები, ის ჯარი არ შემოვა იქ და რაიმე კონფლიქტი არ მოხდება. ამიტომ ამ კუთხით ეს კვლევა არ წარმოებული. ანუ ეს კვლევაც ჩასატარებელია. მოდით უკვე გადმოვინათოთ ლოც ჩვენს დანარჩენ სტუბრებთან, ბატონო მურმა. ხუდუნხეზის პროექტის განხილვა და მშენებლობა აღნიშნათ უკვე, რომ რაღაც ამაზე საუბარი იყო ჯერ კიდევ 30 წლის წინ, 1999 წელს შეჩერდა ეს პროექტი და ამის სხვადასხვა ვერსია არსებობს, თუ რატომ შეჩერდა ეს პროექტი. თუმცა ერთ-ერთი ვერსია და ასევე დასახელებული იყო ადგილზე გეოლოგიური პრობლემები და სწორედ ამის გამო შეჩერდაო ეს პროექტი. თქვენ როგორ ფიქრობთ, აი დღეს ყველა ეს რისკი, რაზეც მაშინ იყო თუნდაც საუბარი, იგივე გეოლოგიური რისკები არის თუ არა სათანადოდ შეფასებული და გათვალისწინებული? მოგესალმებით, მადლობა მოწვევისათვის. უპირველეს ყოვლისა, ნებამდოდა დაუბრუნდა პირველ დასმულ ჩვენ პოზიციონირებას მომხრეებად და მოწინააღმდეგებად. სამწუხაროდ ჩვენი საზოგადოება გაიყო მომხრეებად და მოწინააღმდეგებად და დაიწყო ბრძოლა. აი ეს დაფიცება არის, თქვათ, აი დიდგორში რაც შეიძლება ეკადრება მეომარსულად, დაიფიცებს რო უკანა და კი ბატონო, გეთახსენეთ. ეს სამწუხარო რეალობაა, რომ ჩვენი დამოუკიდებლობის პერიოდის განმავლობაში იმის მაგევრად რომ ვიმუშაოთ, ვიბრძვით და ვერძვით ძირითადად ერთმანეთს.
და ვებზით შეგვლებს. ეს ვისთვის არის კარგი და ვისთვის არის მისაღები, ეგ ალბათ ყველა თავისთან განსაჯოს. ამაში ვთანხმდებით. ასევე ვთანხმდებით იმაში, რომ პოტენციალი არის ქვეყანაში, რომელიც განსავითარებელია. მაშინ მოდით ამაზე შევთანხმდეთ და ამქედან დაწყებული გავაგრძელოთ მუშაობა არა იმაზე, რომელს ექნება უფრო ესეთი კაფეო და ესეთი არგუმენტები, არამედ იმაზე, როგორ განმოვითაროთ ეს პოტენციალი და როგორ ვიმუშაოთ ერთად იმისათვის, რომ ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოებაც დავიცვათ, ენერგეტიკული უსაფრთხოებაც დავიცვათ, ეკონომიკურად განვითარდეს ინტერესების ალბათ, რა თქმა უნდა, მოსახლეობის ინტერესები, ასე შემდეგ, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ვინ არის ძინა? ეს ასეთ გარემოში, როდესაც არის ასეთი დაპირისპირება, არ გამოვა. ამიტომ ჩვენ ალბათ უპირველესად უნდა ვიმსჯელოთ იმაზე, თუ როგორ ვიპოვოთ გზები, რომ ეს დაპირისპირება მოხსნათ. როგორ თქვათ, ყველა გზას ხედავთ ბატონურმანს, აი ეს გზას ხედავთ ამ დაპირისპირების მოსახსნელად. როგორ გადავიდეთ იმაზე, თუ როგორ კონსტრუქციულ საფუძველზე და რა შეეხება იმას? გაქვთ რა იმის წინადადება? რამდენად არის გამართლებული ეს კაშხალი? მაპატეთ, მე არ ვიცი. მე არა ვარ გეოლოგი, მე არა ვარ ამ საქმის პროფესიონალი, ამიტომ მე ამას ვერ გეტყვით. და მე მინდა, რომ იქ ეს მითხრას გეოლოგმა, პროფესიონალმა, ჩემ ქვეყანაში გამორჩეულმა ან უცხოეთში გამორჩეულმა გეოლოგმა და იმის დასკვნა. და ვინ არის ამის წინააღმდეგ? ეს იქნება სწორედ გზა იმისა, რომ დაიწყოს მუშაობა და არა დაპირისპირება. თორე გამოდივარ, თქვათ, ერთი შეიძლება ბარსელონას მომხრე იყოს, მეორე რეალს. ბატონ მურმან, შეკითხვა მაქვს. აი ამ წელს განმავლობაში რა წერტის უთხოვს? ბატონო, ვინ არის მაშინ წინააღმდეგ? არა, მე არ ვიცი. არა, მაგრამ ვიტყვი მაქვს ერთი მე შეიძლება. ამ ხნის განმავლობაში თუნდაც ის საკითხები, რაზეც ბატონი მურმანი საუბრობდა. ბატონ, არ გაეცა ამ ყველაფერს პასუხი? უკვე რამდენიმე თვეა, ხო? ამ პროექტზე მიმდინარეობს რაღაც ასეთი არსა სხვადასხვაობა, ნებათა ღელვა, სვანეთში პროტესტი, აქაც არაერთი დისკუსია შედგა. რამდენიმე არის ეს ერთი მოძრაობა, არის ეს ორგანიზაცია, რომელიც ერთ-ერთი ორგანიზაციებთან იყო, ვინც თავის დროზე 90-იან წლებში ამის ესე ვთქვათ განხილვებს აწარმოებდა ხუთონ ჰესთან დაკავშირებით. მე თვითონ ვიყავი მოწმე ამ განხილვების და იყო ძალიან ბევრი კამათი. თავდაპირველი პროექტი, რომელიც იყო დადებული, იყო 70 მეტრიანი, 70-80 მეტრი, რომელიც სიტუაციაში ხაიში არ იქნებოდა. მაგრამ ამ პროექტზე ვისაუბროთ, ქალბატონო. ეს პროექტია, რაც განხილვებს, რასაც გამოიწვია. კაც ზუსტად მაგეთკენ მივიდა. 70-იანი იყო, 80-იან წლებში პროექტი შეიცვალა და გახდა 200 მეტრიანი. და აი იმ წუთასვე დაიწყო პრობლემები, რომელიც ეხებოდა ხუდონის მშენებლობას. უკვე დაიწყო საუბარი, იქ რამდენიმე სოფელი უკვე გადასახლებულია. დაიწყო საუბარი გადასახლებებზე და უცხო დაიწყო ლაპარაკი, რომ დააბაშინო დიდი კაშხალი და ეკონომიკურად ეს მომგებიანი იქნება თუ არა და გარკვეული პრობლემები გეოლოგიური მაშინაც იყო და მერე ამას დაერთვა. სპიტაკის მიწისძვრა, კავკასიონის ქედის გააქტიურება, ამას დაემთხვა სეისმური საკითხები, ამას დაემთხვა გეოლოგიური პროცესები. და უფრო შორსავა, 2011-ში, როცა კომპანიამ წარმოადგინა გარემოს ზემოქმედების შეფასების ანგარიში, დამოუკიდებელი ექსპერტული დასკვნა დაიდო სუფთა პროფესიონალური, თავისი გეოლოგით, თავისი ყველა იმ საკითხებით, რაზეც ახლა საუბრობთ. საბოლოო ჯამში ახალი განხილვაზე დღევანდელი დოკუმენტი ისევ არ იყო სრულყოფილი, ისევ იყო კამერალური, ისევ არ იყო შესული ის კვლევები, რომელსაც ითხოვდა საზოგადოება. მოდით ირაკლის აზრით მოვისმინოთ, თორე უკვე ყველამ გამოთქვა აზრი, თქვენი აზრით ბატონო ირაკლი, რას მიიღებს და რას დაკარგავს საქართველოს ამ პროექტის განხორციელების არ განხორციელების შემთხვევაში და როგორია თქვენი მოსაზრება? ამ სახით უნდა განხორციელდეს ეს თუ არა პროექტი, ან ზოგადად რა უნდა შეიცვალოს, რა უნდა გაკეთდეს ყველაფერი ამასთან? მოგესალმებით კიდევ ერთხელ. მოსალმები მაყურებელს. სამწუხაროა, რომ ეს თემა გახდა პოლიტიზირებული და თვითონ სამწუხაროა, რომ იქ ადგილობრივ მოსახლეობას ეხება რეალურად პრობლემა და ამ მოსახლეობას არ ეხსნა რეალურად იმ სარგებლობების შესახებ, რაც შეიძლება საქართველოს მოუტანოს ენერგეტიკული პოტენციალის გამოყენება. სამწუხაროდ ეხლა დეტალებში ვერ შევალ, არა ვარ პროფესიით გეოლოგი ან ენერგეტიკოსი, რომელიც აი ამ დეტალებზე ისაუბრებს, მე უფრო ეკონომიკური სარგებლიანობის კუთხით შემიძლია გითხრათ. მე ჩუმაქვს, რომ თუ ეხა მე მომხრევარ ზოგადად თუ აშენდეს ხუდონ ხესი, მიუხედავად იმისა, რომ საკმაოდ ბევრი პრობლემა ახლავს და პირველ რიგში რაც ენერგეტიკის სამინისტრომ უნდა გააკეთოს,
უფრო მეტი კომუნიკაცია უნდა გააკეთოს ადგილობრივ მოსახლეობასთან, რო ეს მოსახლეობა. ანუ პრობლემას თქვენ ძირითადად კომუნიკაციაში ხედავთ, სხვა პრობლემა სამფლობელთან დაკავშირებული ჩვენ. ეს არის პირველ რიგში კომუნიკაციის პრობლემების კომუნიკაციის ნაკლებობა, რადგანაც იქ მუშაობენ ჯგუფები, რომლებსაც შეიძლება ჰქონდეს პოლიტიკური ინტერესი, რომლებსაც შეიძლება ჰქონდეს სხვა ინტერესი, დღეს ფიცის დადებაც არის თუ რაღაც სხვა თემები და სიმწვავე ზოგადად ამ პრობლემის სწორედ აქედან არის გამოწვეული. ჩვენ პასუხი უნდა გავცეთ ერთ ძალიან მნიშვნელოვან შეკითხვას. რა გვინდა ჩვენ? ვიყოთ ვის ჩვენ ბატონო? ზოგადად ქართულ საზოგადოებას. ვიყოთ მდიდარი ქვეყანა მომავალში და ჰქონდეს ჩვენი რესურსების უკეთესად გამოყენების პოტენციალი, თუ დავრჩეთ იქ სადაც ვართ დღეს. ჩვენ არა გვაქვს ნავთობი, ჩვენ არა გვაქვს სხვა სასარგებლო წიაღისეული და ჩვენ არა გვაქვს სხვა ისეთი რესურსი, რომლითაც შეგვიძლია გავხდეთ მდიდარი ქვეყანა. აი თქვენ გაგდებათ საშუალება, რომ იმ მოსახლეობას, რომელიც პერმანენტულად პროტესტ გამოთქვამს ამასთან დაკავშირებით, სადაც გუშინ იმყოფებოდა ბატონი გიორგი, მოსახლეობამ, რომელმაც ფიცზე ფიცი ხატზე დაიფიცა უკვე მე მგონი არაერთხელ, აი მათ უთხრათ სწორედ ამ ეკონომიკური ეფექტის შესახებ, რომელსაც როგორც ჩვენ ამბობთ, სახელმწიფოდ არა უხსნათ უნდათ ეკონომიკური რა ეფექტია საუბარი ბატონო ირაკლი? გასვი ძალიან მაინტერესებს, იმიტომ რომ ამდენი ხანია უკვე თვეებია ვეძებთ იმ ეკონომიკურ ეფექტს და ვერავინ ვერ აღმოჩნდება თქვენ დავაგებინეთ. არ არსებობს. ბატონო ირაკლი, მოუსმინოთ რა მე თქვენ რომელიც გონივრულად თანამედროვე ფინანსური თქვათ მენეჯმენტის თვალსაზრისით ციფრებში იმ კლასიკური მეთოდებით დაასაბუტებთ ამ პროექტის ფინანსურ მომენტს. მე მგონი მოსახლეობისთვის გასაგებად უნდა აღხსნათ ახლა. ბატონო ირაკლი, გთხოვთ. ანუ ეს ხუდონ ხესი არის ეს ერთგვარი ზღვარი, რომელიც იქეთაც მეჩვენებს, რომ ყველა ის ენერგეტიკული პროექტი, რომელიც შეიძლება განხორციელდეს საქართველოში, ამ პროექტის გაჩერების შემდეგ მთლიანობაში გაჩერდება. ანუ მე ვსაუბრობდი იმაზე, რომ რა პოტენციალი აქვს ზოგადად საქართველოს. ერთია ჩვენი სენ სატრანსპორტო დერეფანი, რომლის გამოყენებითაც ჩვენ შეიძლება გავხდეთ გლობალური მოთამაშე. ისე იგი თქვენ ადასტურებთ, რომ მთელი რეგიონში და კასკადი უნდა აშენდეს სვანეთში ესეთი ჰესები. თუმცაც მიუხედავად ამისა, დავასრულებთ და მეორე საჭირო ენერგეტიკული პოტენციალი საქართველოში არის ძალიან ბევრი მდინარე, საქართველოსში წყლის რესურსები სოფლიოში არის მეორე ადგილზე ყირგიზეთის შემდეგ, ამიტომ ეს არის ერთ-ერთი ჩვენი ოპერატივობა, რომელიც აუცილებლად უნდა გამოვიყენოთ. არ არის საუბარი იმ კასკადებზე, რომელმაც შეიძლება შექმნას ეკოლოგიური კატასტროფების საფრთხე. მე ვიცი რა არის ეკოლოგიური უსაფრთხოება, რას ნიშნავს ეკოლოგიის ეკონომიკა, ამიტომ არავინ არ საუბრობს იმაზე, რომ ჩვენ ატომური სადგურები ვაშენოთ ან ისეთი ტიპის შენებლობები გავაკეთოთ, რომელიც რეალურად ხვალდაზე შეიძლება გახდეს პრობლემის შემქმნელი. უფრო კიდე ერთხელ ვიმეორებ, ჩვენ უნდა გავაკეთოთ დღეს არჩევანი, რა გვინდა, ვიყოთ მომავალში მდიდარი ქვეყანა და განვავითაროთ ჩვენი პოტენციალი, რომელიც გვაქვს. ძალიან ძალიან ცუდი დაგენებული საკითხია რა. ესე იგი, რასნიშნავს რა, ანუ ხუდონ ხესის შენობა, ეს არის, ნუ რა ვიცი, ძალიან ბევრი დასაქმებული ადამიანი. ეს არის შემოსავალი ბიუჯეტში. რომელი ქვეყნის მოქალაქეები ბატონო? ჩვენ ქვეყნის მოქალაქეებიც და საჭირო იქნება ის სამუშაო ძალაც, რომელიც ამ შენობას დაგენებს. აპელირება, რომელიც კეთდება იმაზე, რომ დაუშვათ 70-იან წლების ტექნოლოგია, რატომ გონია რომ 70-იან წლების ტექნოლოგიებით უნდა გაკეთდეს ეს ყველაფერი? მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ენერგეტიკის სამინისტროს პრობლემაა ის, რომ დეტალებში არ ხსნის თან საკითხი, ვინ არის დაუშენებელი ტექნოლოგიებით უნდა აშენდეს ეს ყველაფერი. პროექტის შესახებ თქვენ ისმობთ დეტალურად ამ პროექტის ეკონომიკური მაჩვენებლების პროექტი ნანახილით რომ წელშია შექმნილი. მე თვითონ მთელი ამ პროექტის ყველა ნახაზი გამაჩნია თავისი ყველა დოკუმენტით, ამიტომ ჰაერზე არ ვლაპარაკობთ. ეს არის ძალიან პრობლემური პროექტი. ყველაზე ცუდი ის არის, რომ რატომ გამოიწვია, კიდე გეუბნებით, სვანეთი, იმერეთი, კახეთი, ეს არის სუბკულტურები, რომლებიც ერთად ქართულ კულტურას ქმნიან. ჩვენ, როდესაც ენერგეტიკულ თემაზე ვსაუბრობთ და გვინდა რომ, ესე იგი, დავაყენოთ საკითხი თუ ენერგეტიკის გარეშე თუდად იქნება ჩვენი საქმე, ჩვენ გვჭირდება დამო. მაგრამ ამ ყველაფრის გაკეთება შეიძლება სახელმწიფოს და საზოგადოების ინტერესებიდან გამომდინარე და არა ვიწრო ჯგუფის გამომდინარე. რა შვაშია ინდოელი ინვესტორი? საერთოდ ვინ არის ინდოელი ინვესტორი? არა, ბატონო, მე შეკითხავ, რა შვაშია ენერგეტიკის სამინისტრო? ენერგეტიკის სამინისტრო ამ შემთხვევაში განხორციელებელი პროექტის არ არის. ეს არის, ანუ ეს არის კონკრეტულად ამ დარგის. არა, არა, მაგაზი არ არის ლაპარაკი. დღეს იმ მემორანდუმით, რომელიც არის გაფორმებული, აბსოლუტურად განხორციელებელი არის სხვა. ეს არ არის სახელმწიფო. თანაც, ეხლა აბსოლუტურად სწორია ერაკლე. მოდი ბატონ მურმანსაც მოუსმინოთ, თქვენ მოგცემთ ისევ საშუალებას. აუბრალოდ აი სანამ ბოდიშ ჩემ ბატონო. ეს არის ბოლშევიკური საკითხის დასმა.
გვინდა სიმდიდრე თუ არ გვინდა ძალიან რას ვიხდი? ამიტომ, რადგანაც ჩვენ გვინდა ბევრი ფული, შეიძლება ბევრი ფული დავიწყოთ. სწორედ ამაზე მიყვარს მურმანს. ჩვენ გვინდა ბევრი ენერგია, შეიძლება ყველგან ელექტროსადგური ავაშო. შეიძლება ძალიან ბევრი. ერთ პატარა რეპლიკას ვიტყვი და ამით ავტომატურად მიიღეთ საშუალება რომ უპასუხოთ. ვიცი თქო ეგამტორ ან ერთი გზით უნდა ვიაროთ ან მეორე გზით თქვენ ბალანსს უნდა დავიცვათ. თავის დროზე მოდი ესე დავსვათ საკითხი, მაშინ თუ ესე მიყვებით საკითხს, არც ერთი урბანული პროექტი, არც ერთი ინდუსტრიული პროექტი არ უნდა გავაკეთოთ საქართველოში იმისათვის რომ დავუშვათ რაღაცა ეს სიხცეები არ შევისკები. ესეთი რამე არავინ არ ესე დავსვათ საკითხი. არ ასვამთ ჩვენ საკითხს. ბატონებო, ერთი თუ შემაპატეთ ერთ სიტუაციას მოგახსენებ. ესეთი არის, მე გგონია რომ აი ესეთი ფორმატი და ესეთი გარემო მე მგონია რომ აი ამ საკითხის გადაწყვეტამდე ჩვენ ვერ მიგვიყვანს. ანუ ჩვენ ვითნებით ესე კამათის რეჟიმში, ზოგს მოეწონება ეს პროექტი, ზოგს არ მოეწონება ეს პროექტი, მაგრამ ეს არის ერთი უნდა რამ ვაღიაროთ რა, როდესაც ამხელა სადგურზე ვლაპარაკობთ. როდესაც საერთოდ ჰიდროენერგეტიკის განვითარებაზე ვლაპარაკობთ, რომელიც მაპატეთ და არის მართლა სტრატეგიული მიმართულება და განვითარების დარგი ჩვენი ქვეყნისთვის. ეს არის ძალიან რთული, რომელშიც არის უამრავი ფაქტორი: ეკონომიკური, გარემოს დაცვითი, პოლიტიკური, სამხედრო, ტექნიკური, ტექნოლოგიური, ასე შემდეგ, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. და ამის გადაწყვეტა აი ესეთი გარემოთი, ესეთ იმაში გარემოში, როდესაც თქვა ჩვენ საკამათო დავართ ამ დამჯდარე, არ გამოვა და არ არის. ბატონო, ჩვენ რა განსახილველი და ბატონო ბენგურ მოგახსენებთ რატო? მოგახსენებთ რატო? კამათი იბადება ჩეშმარიტი და ბატონო მურმა შესაბამისად ამ საკამათო ვერ იქნება ინფორმირებული. არის ბევრად უფრო ახალი თანამედროვე ტექნოლოგიები. ამიტომ შეგვიძლია ძალიან მარტივი გამოსავალი გავაკეთოთ. მე შეიძლება სხვანაირად თვლი და მაშინ უნდა ვიღაც არგუმენტებად. მარტივი არგუმენტები ბატონო რომ ეს ტექნოლოგიები არის ისეთი მოძველებული და იმისთანა განვითარებული ახალი სხვა ტექნო ან რა ტექნოლოგიებზე ლაპარაკი? კაშხალი არის სტანდარტული ნაგებობა, რომელმაც უნდა შეაკავოს წყალი. წყალს დაწნევა ჭირდება იმისთვის, რომ მაღალი მეტი რაოდენობით ენერგია გამოიმუშაოს. ტურბინები, რომელიც იქ დადგება, მე არ ვიცი როგორ ვისთან არის შეკვეთილი, მაგრამ სალინი არის კონტრაქტორი, რომელიც ერთ-ერთი მოწინავე ევროპული კონტრაქტორია. ალბათ ის იქნება თანამედროვე ტექნოლოგიის ტურბინები და არ იქნება შეკვეთილი ძველი. უფრო გასაგები რო იყოს მოსახლეობის ბატონო მურმან. არა, ჩვენ ახლა ამ ტურბინებზე მოსახლეობას აქვს კომუნიკაციის პრობლემა. აქ დაიწყო ასე საკითხი. არა, დაიწყო საკითხი და ბატონ მურმანს უნდა შევეკითხო. ეკონომიკურ სარგებელს თუ მიიღებს სახელმწიფო და მიიღებსო თქვენ ამბობთ და ეს ენერგეტიკის განვითარება და ასე შემდეგ ყველანი თანხმდებით ამაზე რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, უბრალოდ მე ინტერესებს ძალიან მარტივი კითხვა. ღის თუ არა ამისთვის სოფლების დატბორვა? ბოდიში და ერთი მნიშვნელოვანი ჩვენი პოლიტიკის საკითხი, რომელიც უნდა გადაწყდეს ერთობლივად. რას ნიშნავს სოფლების დატბორვა? ეხლა მაგალითად, ხაიში სოფელი, ხო, არსებობს თეთრყაროში. არის ხალხი, რომელიც წამოსულა, მე მგონია, ეწობა იმ ხალხიდან, შეერთებული შტატები და არის ის ხალხი გადასახლებული და მე არ მომწონდა ის ხალხი. ამ ხალხსაც, რომელსაც შეიძლება ხვალ ძალიან კარგი პირობები შესთავაზონ, უნდა კონტექსტ საშუალება თავისი არჩევანის და მაშინ პრობლემა რა არის თქვენი აზრით? რა უნდა და მამასურეთთან ყველა საიდან წარმოიშვა ეს შენდება ახლა ძველი მოძველებული ტექნოლოგიები? ეს არის საკამათო საკითხი. ეს შეიძლება ძალიან სხვადასხვა რამე ქონდეს. ხო, მოგწონს არსებული პროექტი? მე არც მომწონს და არც არ მომწონს. ეს არის პროექტი, რომელმაც უნდა გაიაროს პროფესიული განხილვა, პროფესიული პროცედურები, უნდა მაპატეთ დაამთავრებ, უნდა საქართველოს ინტერესები იყოს გამოკვეთილი ქვეყნის, უნდა არსებობდეს ამის პოლიტიკა, სტრატეგია და შესაბამისად უნდა გადაწყდეს ეს საკითხი. ჩემი პირადი შეხედულებით არ უნდა წდებოდეს და არც უნდა იყოს საინტერესო. მე რა თქმა უნდა ხა დატბორვა და ხალხის შეწუხება
არავისთვის არ არის სასურველი და მაგრამ მათთვის პირობების შექმნა ისე რომ მათთვის მისაღები იყოს გადასვლა ეს უნდა გაკეთოს გასაგებია სიმდიდრე თურმე ყველაზე დიდი სიმდიდრე ნუ ჩვენ მქონია ეს არის რესურსი მაგრამ ყველაზე დიდი სიმდიდრე არის ადამიანები რა ძალიან გთხოვთ ნურაფერს ნუ დავაყენებთ ნურც ფულს ნურც ეკონომიკურ კეთილდღეობას ნურაფერს ამ ადამიანების და ქართველების წამს რა ადამიანები ძალიან გთხოვთ ამიტომ ამაზე რახან შეახსენე რომ ადამიანები ვინც პირველ რიგში ადამიანები ამ შემდეგ აგა შენოთ ღმერთო თუ ამაში მეთანხმებით მაშინ ამ ადამიანების გადაწყვეტილებას პატივი უცეთ რომ მეათე საუკუნის ტაძარი და მეათე საუკუნის სოფელი არ ავყაროთ იქიდან. ვიშრომოთ, ვიმუშაოთ გეთანხმებით, თავისთავად ცხადია, ჩვენ ეს გამოწვევა მივიღეთ ეკონომიკის ენერგეტიკის სამინისტროდან. ერთი თვეა კარდაკარ დავდივართ, ხან რომელ გვარვან მაგიდას ვაწყობთ, ხან სადვე პატიჟებით, მთავრობის წევრს. კაციშვილი არ კადრულოს მოვიდეს და ექსპერტებთან მოახდინონ კომუნიკაცია. რატომ როგორ ფიქრობთ, რატომ? იმიტომ რომ მათ არ გააჩნიათ არგუმენტი. არგუმენტი არ გააჩნიათ, რომ გაგცემ პასუხი, იმიტომ ისეთივე არგუმენტი არ გააჩნიათ, როგორც არ გააჩნდა 90-იან წლებში. ამიტომ თქვენს მაშინ ხუდონზე, ხუდონის აშენებაზე უარი და არა ვინმე შეაშინა ან რაღაცა ძალა არსებობდა საქართველოში. მათაც არ გააჩნდათ მაშინ არგუმენტები. ეს არგუმენტები არ დღეს არ გააჩნდათ. მე მინდა შემოგთავაზოთ ძალიან მარტივი რამ. აგრესია საზოგადოებაში გამოიწვია იმ აგრესიამ და იმ ტონმა, რომელიც დაუშვეს ძალიან მაღალი თანამდებობის პირებმა, რომლებსაც საზოგადოების იგნორირება მოინდომეს და ძალიან ჩვენ რამდენად ჩვენ ვართ იდეალურად ინფორმირებული ადამიანები. კულუარებიდან დაწყებული, შეგვიძლია გითხრათ, რომ აბსოლუტურად ინფორმირებული ვარ პირადად, ხო? ამიტომ, როდესაც ერთი ჯგუფის ინტერესი, ძალიან ძლიერი ჯგუფის ინტერესი საზოგადოების ინტერესზე წინ დადგება, საზოგადოება ყოველთვის აგრესიული იქნება. ამიტომ მე ვთავაზობ ძალიან მარტივ რაიმეს. მე ვერ დავინახე ჯერჯერობით ენერგეტიკის სამინისტროდან და ჯერჯერობით არც მთავრობიდან არ ჩანს ასეთი პოზიცია. ახლა ახალი პრემიერია, ახალი სიტუაცია იქნება, ნახოთ. როგორ ფიქრობთ, მიდგომა შეიძლება ახალი პრემიერის ენერგეტიკის განვითარების სტრატეგიის შესახებ. მე მზათა ვარ იმ ჯგუფებთან ერთად, რომელსაც 10 წელია ზე მეტია მუშაობ, დავაყენოთ საჯარო განხილვისთვის შესანიშნავი სტრატეგია, ყველა სპეციალისტის, მათ შორის საზღვარგარეთიდან მოწვეული უმაღლესი დონის შესაბამისი სპეციალისტები, პირობად გაძლევთ 1-2-3 დღე მჭირდება მარტო, გინ ფილარმონიაში გავაკეთოთ საჯარო განხილვა, გინ სხვაგან გავაკეთოთ. როდესაც გაკეთებული უნიკალური კონცეფციების იგნორირება ხდება, როცა ათობით შესანიშნავი სპეციალისტი საბედნიეროდ საქართველოში ჯერ კიდევ შესანიშნავი ენერგეტიკოსები არიან, რომლებსაც შეუძლიათ უნიკალური პროექტების გაკეთება, როცა მათი იგნორირება ხდება და როდესაც აბსოლუტურად მომზადებელი ადამიანები აკეთებენ განცხადებებს, რომელიც არ შედის სახელმწიფოს ინტერესებში და სახელმწიფოს ინტერესებში. დიახ, მე არ მომწონს ის პოზიცია, რომელიც იყო თავიდან, ახლა შერბილდა და ახლა უფრო კონსტრუქციულია, მაგრამ გინდა თუ არა გავაკეთებ, რას გააკეთებ, გამაგებინე, ერთი ჯერ სტრატეგია არა გაქვს, დამტკიცებული დოკუმენტი არა გაქვს, განხილული დოკუმენტი არა გაქვს. ამ ხუდონქეს რომ მიახდე, მაინდამაინც რა გინდა ამ ხუდონქეს და ხუდონქესი არის ერთი შემადგენელი ნაწილი ქვეყნის ენერგეტიკის განვითარებისა და არა ერთადერთი. დიახ, ჩვენ არ უნდა ვიყოთ რუსეთზე და შარშან თქვა იგივე ოქტომბრის თებერვალში რუსებს რო არ მოეწოდებინათ ელექტროენერგია და გაუწიეს ის ხო ჩავბნელდებოდით ისევე ჩვეულებრივად როგორც იყო ცხადია უნდა გაკეთდეს როგორ გავაგრძელებთ როდესაც გაკეთებულ შესანიშნავ კონცეფციებს სტრატეგიულად წლობით ნაფიქრ შესანიშნავი სპეციალისტების ნაფიქრს ესე იგი იგნორირებას უკუთებდა. გინდა თუ არა ხუდონგეცი უნდა გავაკეთო? ხუდონგეცი უნდა გაკეთოთ, მაგრამ წესიერად უნდა გაკეთოთ. კარგი, გავიგეთ. ქალბატონო ნინო, თქვენი მოსაზრებები. დავიწყებ იქიდან, რომ ალბათ ხუდონგეცი როგორც ასეთი არ უნდა გაკეთდეს. იმიტომ რომ ხუდონი თვითონ არის ძალიან პრობლემატური. ანუ არ უნდა გაკეთდეს ასეთი პროექტი, თუ არ უნდა გაკეთდეს იქ სადაც კეთდება. ასეთი პროექტი იმ ადგილას, სადაც არის დაგეგმილი, არის ძალიან დიდი რისკის მატარებელი. გეოლოგიური, ეკონომიკური, სეისმური,
ეკოლოგიური პოლიტიკას ქვეყნის და იმ მე არ ვიქვია რომ არ უნდა გადავწყვეტო. არის მოგებას რაზე საუბრობენ ბატონები. არსებობს ალტერნატიული პროექტები. კიდე საბჭოთა პერიოდშიც არსებობდა ალტერნატიული პროექტები. ყველა ეს ალტერნატივა იყო განხილული თავის დროზეც. არსებობს სხვა ალტერნატივები, უფრო კარგი ალტერნატივები, რომელიც აძლევენ იგივე სიმძლავრეს, იგივე პოზიციიდან გამომდინარე, ოღონდ არა იმ ადგილას ზუსტად. არა დატყორვით შესაძლებ, არა ხაიშის გაქრობით და ასე შემდეგ. ეს არა არის თუ არა ეს ძველი პროექტი, აქ იყო დასმული საკითხი, რატო ვფიქრობთ რომ ეს ძველი პროექტია? იცით რატო ვფიქრობთ? იმიტომ რომ პრობლემა არის ერთი, გარემოს ზემოქმედების შეფასების პროცედურა, რომელიც ევროპაში არსებობს და ყველა ნორმალურ საზოგადოებაში არსებობს. ყველა ეს ითვალისწინებს, რომ ჯერ არსებობს პროექტი, მერე მასზე კეთდება გარემოზე კონცეფცია პროექტის ყოველ შემთხვევაში ტექნოლოგიური, პროექტის კონცეფცია უნდა არსებობდეს, პროექტი უნდა არსებობდეს, არა ტექნიკურ მუშანახაზებამდე, არამედ პროექტი უნდა არსებობდეს, მერე უნდა არსებობდეს მისი ზემოქმედება გარემოზე და ასე შემდეგ. ეს არის გარემოზე თუ ამ სახით განხორციელდა ეს პროექტი და განხორციელდა რის რასაფრთხის წინაშე შესაძლოა დადგეს ზოგადად ქვეყანა და თუნდაც პირველი სახეები მოსახლეობა. ჩვენ ერთხელ აღნიშნეთ, რომ კატასტროფა შეიძლება მოხდეს, რა გულისხმობდით ამაზე. იმიტომ რომ აქ უნდა იყოს დათვლილი არა მარტო ის, რომ ხუდონი თვითონ რაც გააკეთებს იმ გარემოზე, არამედ ის რა ზემოქმედებას მოახდენს ენგურის კაშხალზე, ან ჯურის კაშხალზე. ჯურის კაშხალის და ამის ერთობლივი კუმულაციური ეფექტი როგორი იქნება ამ ხარეში? ამას მიმატებული ყველა ის დაგეგმილი ზემოთ ასაშენებელი ჰიდროელექტროსადგურები და საერთოდ დაგჭება თუ არა ენგურის ხეობა კიდე საკითხავია. ამას კიდე ძალიან ბევრი პრობლემა აქვს. ამიტომ მე ვამბობ, რომ იქიდან გამომდინარე არის თუ არა ეს ძველი პროექტი, ჩვენ საუბრობთ იმ დოკუმენტით, რა დოკუმენტით ამ კერძო მეწარმე. ანუ იმ ჯგუფმა, რომელიც ამაზე მუშაობს. დღეს ის ისევ და ისევ იხილავს ძველ პროექტს. არაფერი ახალი შიგნით არ არის. შესაბამისად, უფრო მეტსაც გეტყვით. ეხლა არის ლაპარაკი, რომ არა ესეთი დამბა აშენდეს, არამედ რაღაცა შერეული დამბა აშენდეს, რომელსაც ძალიან ბევრი ინჟინერი იძახის, რომ არ შეიძლება ამის ესე აშენება, როგორც ექსპერტი. რაც არაფერს არ წარმოქმნის. ანუ ამიტომ არ არის პროექტი. რეალურად არ არის ძველი პროექტის ინტერპრეტაციები, რომელსაც ხო ლაპარაკი უკაცრავ ბანდომობა. მე მართლა მაგ გეოლოგია, თქვენ არ ვზანდებით გეოლოგი, მეც არა ვარ გეოლოგი, მაგრამ მე ვარ უფრო ახლოს ალბათ გეოლოგიასთან, ვიდრე ნებისმიერი აქ მჯდომი საზოგადოება ყოველ შემთხვევაში, ეკოლოგი ვარ პროფესია. აქედან გამომდინარე ვამბობ, რომ ეკოლოგიური წონასწორობა ნამდვილად დაირღვევა. იქ ისე არის დაწერილი გარემოს ზემოქმედების შეფასების ანგარიში, რომელიც განხილვაშია. მე არ ვიცი ახლა ახლა რას წერენ. 100 შენიშნის მერე, რაც გარემოს დაცვის სამინისტრო მინისტრიდან ახლა რას წერენ, არ ვიცი. როგორ გადაკეთდა პროექტი ამ 100 შენიშნის შედეგად, არ ვიცი, იმიტომ ჯერ ეს დოკუმენტი არ გვინახავს. მაგრამ ის რაც დევს, ის რაზეც არის განხილვა. ის არის პრობლემატური. ჩვენ გვაქვს წაკითხული ის დოკუმენტი, რომელიც ჯერ არის მოხვედრილი ამ გარემოზე ზემოქმედების შეფასების ანგარიში. ანუ 2013 წელს გაკეთებული კვლევა გეოლოგიური, იგივე კომპანიის შეკვეთით რაც გაკეთდა. შიგნით არის უკვე მოყვანილი პრობლემური საკითხები გეოლოგიასთან მიმართებით. ანუ არამდგრადობაზე და არასიმტკიცეზე აკაშკაშა. გავიგეთ ბატონ გიორგი. და ერთხელ დავამატებდი მარტო. მოგიბრუნდებით კიდე ბატონ. შეიძლება მე პოლიტიკურ ნაწილს დაუბრუნდები ბატონ დემური და მითანხმება. მე როგორც ვიცი, წინა საარჩევნოდ ქართულ ოცნებას ჰქონდა მის საპროგრამო მასალებში, რომ აპირება დიდი ჰესების მშენებლობა არაშენებელი. არა, არა, გიგანტულეში არ ქვია ამას დიდი ჰესი. კი ბატონო. კი ბატონო. არა, შემოშაბი დაპირება დიდია. დაპირება მათ ეს გააკეთეს. მაგრამ რაც შეეხება დღეს დღევანდელ რეალობას, მე ვფიქრობ, რომ ახალი მინისტრთა კაბინეტის პირობებში ალბათ ყველაზე დიდი პრობლემის მომტანი ქვეყანაში ვინც არის დღეს არის ენერგეტიკის სამინისტრო, იმიტომ მათთან შეიქმნა ესეთი პრობლემები. მე ჩემი აზრია, რომ ალბათ მინუსებით ახალი მინისტრთა კაბინეტი არ დაიწყებს მუშაობას და კალაძე ალბათ არ იქნება. ანუ თქვენ გაქვთ იმედი, რომ ახალი პრემიერის პირობებში შესაძლოა მიდგომა ამ თემასთან დაკავშირებით შეიცვალოს? მე ვფიქრობ, რომ კალაძე არ იქნება ენერგეტიკის მინისტრი და აქედან გამომდინარე მიდგომა შეიცვლება, იმიტომ რომ ესე ელაპარაკო საკუთარ ხალხს ესეთი პოზიციები. რატომ ფიქრობთ ასე, ბატონ გიორგი? იმიტომ რომ უფრო ვფიქრობ, რომ ალბათ აუცილებლად თქვენს დამეთანხმებით, ჩვენი მოსახლეობაც, რომ ძალიან პრაგმატული აზროვნების მქონე ადამიანია, იგივე ღარიბაშვილი, იგივე ბატონი ბიძინა და აქედან გამომდინარე ვფიქრობ, რომ ისინი არ წავლენ ამ
გართულებებს ზე უცნაური ისე რომ ყველაფრის კარგად გაკეთება შეიძლება და ცუდად რატომ უნდა გავაკეთოთ ეს არ მესმის მე ეს არ მესმის საერთოდ ვერ გავიგე უკაცავთ მაგრამ აქ იყო საუბარი ჰიდრო რესურსთან ერთი წუთი დავამატებდი უბრალოდ რესურსთან მიმართებაში მე ძალიან კარგად მახსოვს 20 წლის წინ ჩვენ ვიცახოთით თუ ჩვენ რესურსი გვაქვს ტყე გვაქვს მინერალური რესურსი და ასე შემდეგ ასე შემდეგ ეხლა ვიწყებთ გაფარაქსო წყლის რესურსი უკაცავთ ძალიან იცვლება მიდგომები სოფლიოში ძალიან იცვლება და მათ შორის წყლის რესურსთან მიმართებაშიც იცვლება კარგით ირაკლი თქვენ როგორ ფიქრობთ აი სრულფასოვანი გეგმა არსებობს აი ამ პროექტის განხორციელების ეგა უბრალოდ მე ვსაუბრობ უბრალოდ გლობალურად მიდგომაზე უნდა ქონდეს თუ არა დიდი ხესები თუ არ უნდა ქონდეს დიდი ხესები და კონკრეტულად ხედავ რომ ეს ხუთონ ხესი არის ერთგვარი გარდამტეხი იმიტომ რომ ეს თუ გაჭერდება დარწმუნებული ვარ ყველა დიდი ხესის პროექტი გაჭერდება საქართველოში იმიტომ რომ საქმე მიდის აქეთკენ რაც შეეხება ხა კონკრეტულად ტექნოლოგიურად ეს როგორ უნდა შესრულდეს რა თქმა უნდა ამისთვის არსებობენ ეკოლოგები და ამისთვის არსებობს გარემოს დაცვის შეფასების ანგარიშები ხო დამისახელეთ ერთი ინდუსტრიული პროექტი რომელიც გარემოზე არახდენს უარყოფით ზემოქმედებას რა თქმა უნდა ყველა ახდენს მაგრამ საუბარია სარგებლიანობაზე და დანახარჯებზე ასე რომ ესაც ჩვენ კი კომპენსაციაზე თუნდაც და მე გაწუნებული ვარ თავის დროზე სწორი კომუნიკაცია ადგილობრივ მოსახლეობასთან და ახსენა ბატონ მამურმანმა რომ ალტერნატივის შეთავაზება იქნებოდა სწორი გზა და არა ის რომ უკიდურესობამდე მივიდა ეს პრობლემა და დღეს იქ მართლა აი დაფიცება და რაღაც მითოლოგია შემოვიდა რეალურად. ეხლა კიდევ ხედავთ ამ რესურსს აი ამ კომუნიკაციის შემთხვევაში რაღაც ეს არის რეალურად შემოვიდა. აზრის შეცვლა თუნდაც ამ რეალობას უნდა გაუწიოთ ანგარიში და ეს არ არის მეოცე საუკუნე რა. მე საუბარია მეოცე საუკუნეში არავართ რომ ისე მოექცეთ ადამიანებს როგორც იქ ექცეოდა ბოლშევიკები რა. იფიცებენ პირდაპირ შევიძლია გითხრათ ეს არის სამთავრო რობოტ სტრუქტურების შეცდომა. რადგან მეც ვეთახმები. კიდე გეუბნები. რომ გამოსავალი არის. რამდენი ეს კაცი. ამ კონკრეტულ შემთხვევაში ძალიან რთულია საქმე და უკიდურესობამდეა მისული, ხო? კიდევ ერთი ალბათ მოლაპარაკებების პროცესი არის საუკეთესო გამოსავალი ამ ყველაფრისგან. სხვას ვერ ხედავ, ხო? ესე არ საუბრით. პრობლემა კიდევ უფრო გამწოდება და პოლარიზაცია კიდევ უფრო მეტი იქნება. ეხლა რაც შეეხება პერსპექტივას, ხო? რატო გვინდა ჩვენ უფრო მეტი ჰიდროელექტროსადგური და უფრო მეტი დიდი ხესი? შიდა ბაზრის მოთხოვნები იზრდება, ხო? ბუნებრივია, ბიზნესი იზრდება, ეკონომიკა იზრდება, მომავალში ჩვენ გვჭირდება და გვჭირდება უფრო მეტი ენერგია. ჩვენ გვჭირდება უფრო მეტი იაფი ენერგია, განსაკუთრებით ბიზნესი, იმიტომ რომ ირაკლი, საინტერესო რა არის, ცით, წლების მიხედვით, შემიძლია გითხრათ, იმ ჯგუფში, რომელსაც მე ხელმძღვანელობდი, წლების მიხედვით როგორ უნდა შემოვიდეს სიმძლავრეები ენერგეტიკული, როგორ უნდა განვითარდეს? ეს ყველაფერი დათვლილია ძალიან სერიოზულად. უამრავი მონაცემები. რა პროგრამებით არის დათვლილი ბოდიში იქნება? ეს არის სერიოზული გათვლებით, რომ რა პროგრამებით უნდა იყოს? ესეც ეკონომიკის განვითარების ლაპარაკია ჩვენ როდესაც სტრატეგიის განხორციელებაზე გქონდა დიდი ხნის განმავლობაში სამინისტროსთან გარკვეული მუშაობა იმისა რომ გვინდოდა წაგვეხალისებინა უფრო მეტად რომ სტრატეგია გაკეთებულიყო მაღალ პროფესიულ დონეზე თანამედროვე დონეზე მოვიკვლიეთ 19-20 ქვეყნის ენერგეტიკული სტრატეგიები რომლებიც კეთდება წლების განმავლობაში ინსტიტუტების მიერ არის დახვეწილი პროგრამები, რომლებიც ამუშავებენ სხვადასხვა ალტერნატივებს, აკეთებენ ეკონომიკურ შეფასებებს. ჩვენ თვითონ მე ვარ მონაწილე და ერთ-ერთი პროექტ მენეჯერი პროექტისა 98 წელში. გააკეთა USAID-ის ხელმძღვანელობით პროექტი, სადაც 5 ამერიკული კომპანია მუშაობდა და ერთი რუსული, ერთი თითქმის 1 წლის განმავლობაში. ყველა ალტერნატივა იყო დადებული ეკონომიკური განვითარების გათვლები. ეს ყველაფერი გაკეთდა ძალიან რთულ წრფივი პროგრამირების ოპტიმიზაციის მოდელით და დაიდო მერე შედეგი, რომელიც ნუ სამწუხაროდ ჩვენ არ ვიყავით მომზადებული, რომ შესაბამისად გამოგვეყენებინა. ეხლაც სტრატეგიის გაკეთება და დაწერა დოკუმენტის არ არის პანაცეა. ეს უნდა იყოს ერთობლივი მუშაობა იმისთვის, რომ არა მხოლოდ დოკუმენტი შეიქმნას, არამედ პარალელურად შეიქმნას სტრუქტურები სამინისტროში, სხვა ორგანიზაციებში, პარლამენტში იყოს შესაბამისი ხედვები. ნიშნავს რა, ის ჩამოყალიბდეს როგორც ამბობთ, რომ აი ამ პროექტის განსახორციელებლად ჯერჯერობით სახელმწიფო არ არის მზადი. და რეალურად უნდა გადაიხედოს ძალიან ბევრი მიმდინარე. ეხლა სახელმწიფოს მიერ განხორციელება კიდევ ერთი შეკითხვაა ეხლა. კალბატონმა ნინო ბზანა რომ ამას ახორციელებს კერძო ინვესტორი.
და თითქოს ეს და ხო და თითქოს ეს ცუდია რომ კერძო ინვესტორი ახორციელებს ფული რომელიც ინვესტორი ჩადებს ხო ის ექვემდებარება საქართველოს კანონებს თუ ჩვენ კანონების წორი გვაქვს მაშინ პირიქით უნდა და ეს არის საერთოდ ინვესტიციის მოზიდვა ეს არის ერთ-ერთი გამოცხადებული რომელი კომპანია ძალიან ბევრი პრობლემა 2010 წელში შექმნილი ვირჯინიის კონსულტაცია დარეგისტრირებული კომპანიის რომელსაც არაფერი უკან არ აქვს არც ენერგეტიკაში არც შენებლობაში არც საფინანსო არაფერი მსოფლიოში არავინ არ იცის ეს კომპანია ვინ არის 2010 წელში დარეგისტრირებული რომელსაც უნდა ვანდოთ ეს ამხელა აი ერთი მომენტი აი ამაზე ვისაუბროთ ირაკლის არ დავასრულებინათ უბრალოდ დავასრულებინათ ირაკლის აქ არის მე მინდა ერთი ძალიან მნიშვნელოვანი რამ გავაკეთო. რა კი, თქვათ, შეხება მქონდა ამ სფეროდან და ძალიან სერიოზულად ვარ ამდენი წელი ჩართული შესანიშნავ ადამიანებთან ერთად, მე გავაკეთებდი ასე, ჩემი ნება და შეძლება რო იყოს გადაწყვეტილებისა. სახელმწიფო საზოგადოების ინტერესიდან გამომდინარე, სახელმწიფო რეალიზაციას გავუკეთებდა ამ პროექტს, თანამედროვე წესებით, კონკურსით და ასე საუკეთესოს არჩევდა. როგორც კი რეალიზაცია დასრულდებოდა და ექსპლუატაცია შევიდოდა ეს პროექტი, მეორე დღესვე მთელ ამ აქციებს განვათავსებდი საფონდო ბირჟაზე და მთელ საქართველოს მივცემდი საშუალებას პირველი საჯარო სააქციო საზოგადოება შექმნილიყო და საქართველოს მოქალაქეებს მთავრობა გაუკეთებდა იმას, რომ ასობით მილიონი, რომელიც წლის განმავლობაში სუფთა მოგების სახით უნდა დარჩეს ამ კომპანიას, გადანაწილდებოდა ქართველი ხალხის რომიტყვიან და ფირმების სალაროებში და გაჩნდებოდა შესანიშნავი იდეა. რატომ უნდა დავთმოთ ასეთი რესურსი, რომელიღაცა ერთი ჯგუფის ინტერესებიდან გამომდინარე? რატომ არ უნდა გავაკეთოთ ეს საზოგადოების ინტერესებიდან გამომდინარე? რატომ გარემოს უკაცრავად ყველაფერი ერთია ეს? რატო არის 1 დოლარად გაყიდული მთელი ეს ქონება? არა, გადაცემული. გადაცემული, ხო, ნუ დოლარად. და ქონება. ამაზე რატომ არ არის რეაგირება? ძალიან გთხოვთ, ამ თემაზე ვისაუბროთ. ესე იგი, ხვარი, შესანიშნავია. დანიშნული არა, ამასთან რატომ ვისაუბროთ? ჩვენ არ ვისაუბროთ რაღაცა. ამაზე ვისაუბროთ და არა იმაზე, რომ რაღაცა სხვა თემები დგას იქ, რომ ჩვენ არ ვისაუბროთ. არა, უკვე იგი დგას თემები. მე ვისაუბრე თემა, დასაწყისი ეს არის. კორუფცია არ მივედით სხვა თემამდე. ო არა, ეხლა მივედით სხვა თემამდე. ეს პრობლემა ყოფილა. ოდიში ჩემს კონსულებზე რეგისტრირებული კომპანია და არა. დანიშნული ვიწყებთ ამ დიდ პროექტს. ესე იგი ჩვენ რა გამოდიოთ? თუ გვინდა რომ ჩვენ ვართ მომხრე მოწინააღმდეგეები. მოდით ასე ვთქვათ, ჩვენ გვინდა კარგად გაკეთება. ანუ ამ პროექტის შემთხვევაში თქვენ ამბობთ რომ თანაბრის შესაძლოა განიხილებოდეს სვანეც არაფერი არ უნდა დაემუქროს. მათ საშიშროება არ უნდა კონდეს არც ტაძრის, არც მოსახლეობის, არც ძინაპრების საფლავს. ეს არის პირობა. თუ ამაში თანხდებით, ვისაუბროთ ყველაფერზე, ოღონდ სამართლიანობა აღვადგინოთ. დავიწყოთ თიქიდან. ვინ არის ეს კომპანია, რატო მას გადაეცა მას დანაშაულებრივი გზით 1 დოლარად ამხელა ქონდა. კარგი, მადლობს ბატონო. მე ქალბატონია. მე ერთადერთი კი მე გეთანხმებით, რომ რაღაცა ნამდვილად გჭირდება ეკონომიკური განვითარება, ნამდვილად გჭირდება ელექტროენერგია ეკონომიკური განვითარება. ოღონდ არ ვიცი რამდენი. ოღონდ არ ვიცი რამდენი, იმიტომ რომ ჯერ უნდა იყოს ეკონომიკური სტრატეგია დადებული და მე უნდა ვიცოდეთ რამდენი გჭირდება ეს ელექტროენერგია, მე უნდა დავთვალოთ შევძლებ თუ არა ბუნება გარემო ამის საშუალებას თვითონ ამ კონკრეტულ პროექტთან მიმართებაში. ალბათ კარგი იქნებოდა რომ ჯერ ეკონომიკური შეფასება ანალიზი გაკეთებულიყო ეგრეთ წოდებული cost benefit ანალიზი უცხოური მეთოდით რომელიც მოხდა ზუსტ სურათს უნდა აშენდეს თუ არ უნდა აშენდეს კი და უამრავი ფაქტორის გათვალისწინებით ყველა ფაქტორი არა მარტო ფული შემოდინება და არა მარტო ყველაფერი არის სოციალური ძარი გარემოს არის ყველაფერი არის აბსოლუტურად გეთანხმებით ეს თავისი ყველა თეთრით საიდან მოდის როგორ მიდის სად მიდის და როგორ მიდის რა ეფექტს აძლევს პროგნოზირებით აი შეიძლება ეს კონსტანტები და არაფულების არგებული. რა თქმა უნდა, ამ გარეშე შეიძლება რამე დავიწყოთ? რა თქმა უნდა, როგორ ფიქრობთ ბატონო ირაკლი, ასეთი ანალიზი გაკეთდება ან არის კიდევ რესურსი, რომ ზოგადად გარეშეიძლება ეს აი ამ კუთხით მუშაობა? კი, არა, აუცილებლად უნდა გაკეთდეს. სწორედ ეს არის ყველა დიდი პროექტის თავარი ამოსავალი წერტილი.
და ჩვენი, ასე ვთქვათ, უცხოური ორგანიზაციებით განხორციელებული პროექტებში საქართველოში ეს ანალიზი იდება. ყოველ შემთხვევაში პრობლემა არის ქართულ პროექტებში და მაგაზე არის საუბარი, რომ ეს ანალიზები დაიდოს. ხანდახან შეუძლებელია, ხო? ამიტომ საუბრობ მე და მიმყავს იქეთკენ საუბარი, ნუ შევხედავთ ამას, როგორც რაღაც ერთ ლოკალურ პროექტს. შევხედოთ ამას ცოტა გლობალურად, შიდა ბაზრის გაზრდილი მოთხოვნებიდან გამომდინარე. გარე ბაზრების შეფასება გავაკეთე. მაგას მომბობ ზუსტად, მე მაგის დარწმუნება მინდა აქ რო საუბრობ ამაზე და არ მინდა ვისაუბროთ რაღაც, არ მინდა ეს პრობლემა იყოს გამწვავებული, რაღაც პოლიტიკურად ინიცირებული, რაღაც ხელოვნურად შექმნილი, მინდა იბრალია, რომ ეს პრობლემა სწორედ აი ამ კუთხით გამწვავდება და განხორციელებელი ჯგუფი, რომელსაც არ ქონდა თავის დროზე სწორი კომუნიკაცია ადგილობრივ მოსახლეობასთან, რომელსაც არ შეესთავაზეს ალტერნატივები, სახელმწიფო სტრუქტურა ვინც ამაში იყო ჩაბმული. რა სარგებლობა შეუძლია მოიტანოს ამან ადგილობრივი ბიუჯეტის, ცენტრალური ბიუჯეტის, ქვეყნის საექსპორტო შემოსავლების, დასაქმებულების, კონსპირაციების? არა, ჩემო ბატონო, 2010 წელს შექმნილ კომპანიას აქვს თუ არა იმის რესურსი, რა თქვენ ჩამოთვალეთ, რომ აუხსნას? ეს სხვა თემა, მაგაზე არ არის სხვა თემა. არ არის სხვა თემა. მინდა თუ არ გინდა. მათ აქვს თუ არა ამის რესურსი. როგორ საუბრობთ, თუ ეს ანალიზი არ ვეცით? აი, გეკითხებით, ამ ადამიანებს არ თავარი ამ პროექტში. მე მითხო გეთახმებით, რომ აბსოლუტურად სერიოზულად ვთვლი, რომ ნებისმიერი ესეთი გრანდიოზული პროექტი და ეს იქნება ერთ-ერთი ყველაზე დიდი პროექტი თუ განხორციელდება 21. არ ხდება დღეს ოპონენტების ხვიდან. ჩვენგან ხდება, ჩვენგან ხდება და ჩვენ მარტო ამას ვლაპარაკობთ გარემოსაცეთი არ გაკეთებული. 4 შეხვედრა ჰქონდა ექსპერტები, რა ვიცი, ყველა სამინისტროს გაგზავნეთ. ყველა სა. აი, მე ერთს ვიტყვი კიდე და ამით გავასრულებ ჩემს. აი, დღეს მე შევაჯამოთ. როი დღეს სამთხი გჭირდება თუ არა სპორტის შენელობა, დარწმუნებული ვარ, ამაზეც დიდი კამათი იქნება და თავის დროზე ალბათ ვიღაც ადამიანები, ვინც იმ შემოგარენში იყვნენ, ისინი და იქე კაური ისა ეკოსისტემამ გარკვეული ზარალი განიცადა, რომ ფოთის სპორტი აშენდა. ეხლა კარგია ფიცუდე ფოთის სპორტი, დღეს არის ერთ-ერთი უნიშნელოვანესი სტრატეგიული ობიექტი. მე პირადად ასე უყურებ ყველა ამ ობიექტს, რომელიც მომავალში იქნება ქვეყანაში აი უნიშნელოვანი სარგებლობის შემომტანი და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ჩვენ უნდა ავირჩიოთ დღეს გზა. რა გვინდა? გვინდა მომავალში ვიყოთ დიდარი ქვეყანა იმ რესურსებით, რაც გვაქვს, თუ დავრჩეთ იქ, სადაც ვართ. და უნდა ვიყოთ პირველი ქვეყანა. გონიერი ალბანეთი და ირლანდია, თანაბარი შესაძლებლობების ქვეყნები. ეს მიდგომა მაგონებს გუშინ ხაიშის შეხვედრის შემდეგ, როცა მზე ჩავიდა, შუქი გათიშეს ხაიში. არა, მე გავა. აი, ეს არის ესეთი მიდგომა. ძალიან თქვით, ესე ნუ მიუდგებით, ნუ ენერგეტიკის სამინისტრო, ნუ ადგილობრივი ხელისუფლება, დენს ნუ გაუთიშავთ ხალხს და ნუ დაანახებთ თითქოს, აი ეს არის ვათ ეხება ეხა თქვენას ეს საუბრო, ბატონო, უკვე უნდა შევაჯამოთ და ჩვენი დრო იწურება, ვასრულებთ. შემარბილებელი მეთქვა, რომ როგორც დავიწყე, ისევე მინდა გავაგრძელო, რომ ამ კამათს არ მოყვება დადებითი შედეგი, თუ არ გადავალთ პროფესიულ საწესებზე. გეოლოგმა უნდა დადოს გეოლოგიური დასკვნა, ეკოლოგმა უნდა დადოს. და ვინ შეუშალა? რატომ არ დადოს? რატომ არ დადოს? ამაზე არა, თანხმდებით ამაზე. ამაზე თანხმდებით? მაშინ აქედან აი ჩვენ ვინ უნდა დაგეთახმოთ ბატონო, ჩვენი თანხმობა რაში გამოდგება? ნაპატეთ რა, მე ნუ მთვლით ახლა ამ პასუხის გებას მთელ ამ პროცესს. არა, მე ვარ. არა, გამოუკიდებელი ადამიანი ყველას უნდა მიცეს საშუალება გამოთქვას ამის. ჩემი ადგილი უნდა დაასრულოს. ნუ ვილაპარაკე სადაც მე პროფესიულად მუშაობ, შემიძლია პროფესიულად მოგახსენოთ მათ შორის სტრატეგიის და დაგეგმის საკითხებზე. ასე რომ, მოდით აი ეს დავიცვათ, რომ ყველასთვის სწორი და პროდუქტიული იქნება ის, რომ გადავიდეთ პროფესიულ საწესებზე. გადავიდეთ იმ საფუძვლების ერთმანეთთან შეჯერებით, რომ ჩვენ გვინდა ამ ქვეყნის განვითარება, ჩვენ გვინდა ამ რესურსის განვითარება, ჩვენ გვინდა ხალხის პატივისცემა და მათი ინტერესების გაცვლა, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. და ნუ გამოვიყენებთ ამ მთელ ამ მოვლენას იმისთვის, რომ გავამწვავოთ სიტუაცია და გადავიყვანოთ რაღაც არაკონსტრუქციულ საწესებზე. მაშინ თუ ამაზე შევთანხმდებით, ნაბიჯ-ნაბიჯ მივალთ სწორ გზაზე. მე ვფიქრობ, რომ ასეთი განხილვები პრინციპული მნიშვნელობისა, რადგან სწორედ პოლიტიკურ ნებაზეა დამოკიდებული ყველაფერი, ასეთი განხილვები ხელისუფლებას აიძულებს, რომ იყოს კონსტრუქციული და გადავიდეს იმ მოთხოვნების შესრულებაზე, რაც დღეს აქ ითქვა. ჩვენ დილეტანტები არ გახლავართ. მე კიდევ დილეტანტი არ ვარ. კარგი. ამიტომ გეოლოგიური დასკვნა და სხვა ბევრი დასკვნა უნდა დაიდოს და
სწორედ დასერტვა განხილვებმა უნდა შეუწყოს. მადლობა, ქალბატონო ნინო, ბატონო გიორგი და დავასრულებთ. მე ვთვლი, რომ განხილვები აუცილებლად უნდა გაგრძელდეს და პირველ რიგში თვითონ უნდა ვიცოდეთ, რას ვაშენებთ ბოლოს და ბოლოს, არა მარტო ტექნიკური პროექტიდან დამთავრებული ყველა ტიპის შესწავლა და შეფასება უნდა დასრულდეს და რეალურად გახდეს ცნობილი. და მე ვფიქრობ, რომ ჩვენ არანაირად და ვერანაირად ვერ შევკრებთ 21 საუკუნეში იმ მიდგომებით ვიცხოვროთ, როგორცაც ცხოვრობდა საბჭოთა კავშირში, თუმცა საერთაშორისო გესის მშენებლობის დროს, როცა 2000 კაცი დაიპყრა შიგნით მე. მადლობა, ამიტომ ძალიან გთხოვთ, რომ ამას ნუ გავაკეთებთ. მე აქ ვერ ვხედავ აქ საზოგადოებას, რომ ვერ ვთანხმდებით, რომ ყველანაირი გახილვები უნდა იყოს და ყველაფერი უნდა იყოს ყველასთვის ძალიან ცხადი. მადლობა, ბატონ გიორგი, ერთი წინადადება ვასრულებთ. დიდი მადლობა, რომ ესეთი საშუალება მოგვეცა და მიმართოთ საზოგადოებას. ჩვენ ამ კვირაში ვაპირებთ ალბათ ერთად ჩვენს მეგობრებთან ერთად სამხედრო ექსპერტებს შევხვდეთ, მათი აზრით მოусმინოთ, იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემა, სამხედრო პოლიტიკური თემა. ეს ალბათ ყველა თემას გადაფარავს. ხოლო რაც შეეხება შემდგომ ურთიერთობას, მე ვფიქრობ, რომ ამ პირობებში, ამ მოცემულობაში ახალ მინისტრთა კაბინეტში უნდა შეიქმნას ახალი ენერგეტიკის მინისტრი უნდა მოვიდეს, რომელიც შეძლებს საზოგადოებასთან კომუნიკაციას. მე ვფიქრობ, დღეს ამ მინისტრს არ აქვს არანაირი მორალური უფლება ესაუბროს ნებისმიერ ჩვენთანგანს ან იმ ადამიანებს, ვინც იქ ცხოვრობს. მე იმედი მაქვს, რომ მინისტრი უახლოეს დღეებში იქნება ჩემი სტუმარი. მე მას არაერთხელ შევთავაზე სხვადასხვა გადაცემაში მოსვლა, მაგრამ ჯერჯერობით უარს ვიღებ მისგან. იმედი მაქვს, რომ აი ამ დისკუსიის შემდეგ მას გაუჩნდება სურვილი, რომ ყველაფერ ამას გასცეს პასუხი, რაზეც თქვენ აქ ისაუბრეთ. დიდი მადლობა, რომ მოხვედით ჩემთან სტუდიაში. პირველი სტუდიის ეთერი დასრულდა. ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით ხვალ 21 საათზე არანაკლებ საინტერესო სტუმრებთან და ასევე არანაკლებ საინტერესო თემების განხილვით. ნახვამდის.